მოკეთ ეკონომიკაზე დიდ საუბარს არ ვაპირებ, მაგრამ 100%-ით ვეთანხმები ნებისმიერი პრობლემა რაც ჩვენ ქვეყანაში არის, სწორედ იმიტომ არის, რომ გვაქვს საკმაოდ ნელი ეკონომიკური ზრდა და ნელი ეკონომიკური ზრდა იმიტომ გვყავს, რომ შემდეგ მოსახლეობის დაკვეთა არ არის, სწორი დაკვეთა არ არის ხელისუფლების მიმართ, გაატაროს სწორი რეფორმები და. მოდი ახლა დავიწყოთ პირდაპირ არჩევნებზე საუბარი და დავიწყოთ დღევანდელი ლექცია. დღევანდელი სიტუაცია, საარჩევნო სიტუაცია, ჩემი თვალით დანახული არის მარკეტინგულად, პიარულად კარგად შეფუთული სიცარიელი. რეალურად ადამიანები სამწუხარო რეალობა არის, რომ დაპირებების გამო ან სწორი პრინციპების გამო არღებულობენ გადაწყვეტილებას და ამას კარგად შევხედავთ. ჩვენ იმ დაპირებებში, რა დაპირებებიც რეალურად სამმა პარტიამ, თქვა, სახელმწიფო პარტიამ, ქართული ოცნებიდან, ნაციონალურ მოძრაობამ და ევროპულმა საქართველომ გააკეთეს. დავიწყოთ პირველი ერთ-ერთი პარტიის, ასე თქვა, დაპირების განხილვა, სიცოცხლით სავსე ქალაქი, ორი ძირითადი შემოთავაზება ჰქონდა, ეკონომიკური პოლიტიკა და სოციალური პოლიტიკის მიმართულებით. და რამდენიმე, მოკეთ, დღევანდელი საუბარი იქნება შემდეგი ფორმატით. რამდენიმე დაპირება გავიაზროთ ზუსტად რას გვპირდება ესა თუ ის კანდიდატი. ეს არის პირველი დაპირება, სადაც სახელმწიფო კანდიდატი გვპირდება, რომ ჯანდაცვის მიმართულებით თვითმმართველობის დონეზე გაატარებს სერიოზულ რეფორმას. ციტირება ამოღებული მაქვს ის სიტყვები, რა სიტყვებით ასე ვთქვათ, მან გააჟღერა თავის პრეზენტაციაზე და რას პირდება, რომ გამომდინარე იქიდან, რომ მიმართვიანობაო, საკმაოდ ხანგრძლივიაო, ადამიანს როცა რაღაცა ტკივაო, ისო მოდის გამგეობაშიო, წერსო წერილსო და მე წერილზე პასუხიო, საკმაოდ დროში იწელებაო, გამომდინარე აქედან ჩვენო შევამცირებთო ამ დროსო და რაც შეიძლება მალე გავცემთ პასუხსო ადამიანს, რომელსაც რაღაცა შეიძლება ჯანმრთელობის პრობლემები ჰქონდეს. და თემა არის ძალიან შემდეგი და მარტივი და ამას როგორ გავაკეთებთო? ამას გავაკეთებო იმ პრინციპით, რომ ეს სისტემა იქნებაო 100%-ითო ელექტრონულიო. ანუ ტექნოლოგია შემოვიტან ამ სისტემაში. ანუ კარგად გავიაზრეთ პრობლემა რა იყო რა? ანუ ადამიანი მიდის გამგეობაში, 2 კვირის განმავლობაში ელოდება, როდის გაცემენ პასუხს და ამ 2 კვირის დროის შემცირება არის ერთ-ერთი მთავარი სოციალური დაპირება კანადის და ამას ეხლა უსმენს მოხუცებული ადამიანი ზის უსმენს, ანუ რეალურად რა დამპირდა კალაძემ. ეს ცუდად არ გაიგოს, where is the food or where is the fish? ამის განმარტება და რას პირდება ხა მოხუცებულ ადამიანს, 80 წლის ადამიანს ეუბნება, რომ შენო ტექნოლოგიურად დაჯდებიო კომპიუტერთანო და შეავსებ განცხადებას. რეალური დაპირება არის აბსოლუტურად აბსურდი და არათუ ეს უნდა ყოფილიყო დაუშვათ სახელმწიფო გუნდის თავარი აქცენტი, არამედ ფუნდამენტური ცვლილება უნდა ყოფილიყო სოციალური მიმართულებით. მოდი ახლა ვიმსჯელოთ ყველა დაპირების შემდეგ, ვთქვათ რა არის სწორი ამონახსნი, რომ მარტო კრიტიკის მიმართულებით არ წავიდეთ. წარმოვიდგინოთ, ეს არის მოხუცებული ადამიანი, რომელსაც აქვს ორი ალტერნატივა. ერთი, რასაც ეუბნებიან, რომ დაჯექი ახლა კომპიუტერთან და შეავსე განაცხადის ფორმა და მალე გიპასუხებენ, ყისერად გიპასუხებენ, მაგრამ ამ ფორმის შევსება სავარაუდოდ მთელი შვილიშვილების დაძახება დაჭირდება, ხო ალბათ რომ დაეხმარონ, გაერკვე როგორ შეავსებს. არის მეორე ფორმა, რაც არსებობდა, რომ ადამიანი მიდის გამგეობაში და ყველაზე სწორი მესამე რა უნდა იყოს, ადამიანს თუ რამე ტკივა, სად უნდა მიდიოდეს. რა თქმა უნდა, თუ ადამიანს რამე ტკივა, პირდაპირ უნდა მიდიოდეს ეს ადამიანი საავადმყოფოში. ანუ გამგეობის როლი აბსოლუტურად არის 0. როდესაც რაღაცა ტკივა ნორმალურ ქვეყანაში მიდიხარ საავადმყოფოში და არ მიდიხარ გამგეობაში. ეხლა ეს ყველაფერი მინდა გადავთარგმნო კონკრეტულ ციფრებში. ამ შემთხვევაში საუბარი არის, რომ იცით რა, ჩვენ ფინანსური რესურსები არ გვაქვს საკმარისი იმისთვის, რომ დაუშვათ ამ ადამიანებმა პირდაპირ დაუშვათ მიმართონ და წავიდნენ საავადმყოფოში. მე გეტყვით ეხლა რა ფინანსური რესურსები გააჩნია ჩვენს ბიუჯეტს. თბილისში არის დაახლოებით 100,000 სოციალურად დაუცველი ადამიანი. ანუ ადამიანები, რომლებიც საჭიროებენ დახმარებას. და ამ წუთას დღევანდელი მონაცემებით 128 მილიონი ლარი ბიუჯეტში დევს და იხარჯება სოციალური პროგრამების დაფინანსებაზე. ეგ ერთი. დაახლოებით ბიუჯეტში, თბილისის მერიის ბიუჯეტში დევს 15 მილიონი ლარი, რომელიც იხარჯება სოციალურად დაუცველი ადამიანების ჯანმრთელობის პრობლემის მოსაგვარებლად. და პლუს დაახლოებით 60 მილიონი ლარი იხარჯება სოციალური სააგენტოდან სოციალური დაუცველებისთვის დახმარების მისაცემად. აი ეს თანხები რაც ამ წუთას ბიუჯეტში არის, რო დააჯამოთ, მივიღებთ 213.7 მილიონ ლარს. ეს რომ გავყოთ 12 თვეზე და გავყოთ 99,000 თითქმის 100,000 ადამიანზე, მივიღებთ რომ ადამიანზე დახმარება შეიძლება მიყოს 180 ლარი. ეხლა ის რომ გავშალოთ, რას ნიშნავს 180 ლარიანი დახმარება? 180 ლარიანი დახმარება ნიშნავს, რომ სწორი პოლიტიკის შემთხვევაში
შესაძლებელი იქნებოდა ადამიანი გამგეობაში კი არ წასულიყო დახმარების სათხოვად. სახელმწიფოს მიეცა შესაძლებლობა მისთვის, რომ მას ეყიდა კერძო სადაზღვეო პაკეტი, თუნდაც 80 ლარიანი კერძო სადაზღვეო პაკეტი და მის პირდაპირ, ასე ვთქვათ, წავიდოდა საავადმყოფოში. ანუ ის არგუმენტი, რომ ბიუჯეტში ფული არ არის, არის მცდარი. ბიუჯეტში არის ფული, უბრალოდ ეს ფული იხარჯება არაეფექტურად და არასწორად. ისმენ? თბილისია გამოყოფილი. ანუ ჯამში არის დაახლოებით 470,000 სოციალურად დაუცველი აქვს ქვეყანაში. საიდანაც დაახლოებით ისიც 100,000-მდე არის თბილისში. შესაბამისად, ეს თანხა 60 მილიონი ლარი არის თბილისის სოციალურად დაუცველებზე გამოყოფილი თანხა. ანუ ის კი არ არის სწორი, რომ ამ დაპირებებში კოსმეტიკური რეფორმები შეიძლება განახორციელო და დაუშვათ მიმართვიანობის დროში ამცირო. არა, ფუნდამენტური ცვლილებებია დასაწყები სოციალური პოლიტიკის მიმართულებით, რომ რეალურად სოციალური პოლიტიკა იყოს სწორი. ადამიანს რაღაცა რო ეთკინება, მას უნდა ქონდეს კერძო სადაზღვეო პაკეტი და ის უნდა მიდიოდეს საავადმყოფოში და არა გამგეობაში. ეს არის ერთ-ერთი დაპირება კადრს. მეორე დაპირება. დაპირება ნომერი 2 არის უფასო სასადილოების დაფინანსების ზრდა. და კალაძემ გითხრა, რომ უფასო სასადილოების დაფინანსებას გავზრდი 30 მილიონ ლარამდე. და ეხლა კარგად გავაანალიზოთ რეალურად რა დაპირებაა ეს, ანუ რას ნიშნავს 30 მილიონი ლარით გაზრდილი დაფინანსება და დავინახოთ კიდე რა დგას ამ პროგრამის უკან. და თავისთავად, ანუ პირველი კითხვა თუ ვინმეს გაუჩნდება, მერე რა, ხო? ანუ 30 მილიონი ლარით რო გაიზრდება, მერე რა დოვლათიან რა სიკეთე მიიღებ. ხა საკმაოდ კომიკური სიტუაცია არის და მინდა ეს კარგად დავინახოთ. უფასო სასადილოებით სარგებლობს ქვეყანაში 40,000 ადამიანი. სახელმწიფოს აქვს და ეს 40,000 ადამიანების ამჟამინდელი გამოკვება ბიუჯეტს, ანუ სასადილოებში მომსახურება, მათთვის საქმეების შეძენა, ამ წუთის მონაცემებით ბიუჯეტს უჯდება 16.2 მილიონი ლარი. ეგა თბილისია საუბარი, ხო? თბილისია საუბარი. 40,000 ადამიანი თბილისში დადის უფასო სასადილოებში და მათი გამოკვება ყოველწლიურად ბიუჯეტს უჯდება 16.2 მილიონი ლარი. ამ პროგრამის გარდა სახელმწიფოს აქვს სუბსიდირების პროგრამა ტრანსპორტზე. ანუ ადამიანები, რომლებიც არიან სოციალურად დაუცველები და სხვადასხვა ჯგუფის სეგმენტის ადამიანებს, მათ უფინანსდებათ საზოგადოებრივი ტრანსპორტი. თუ ავიღებთ დაახლოებით 40 თეთრი დაუშვათ და არის მგზავრობის ღირებულება, გამოდის რომ ამ 40,000 ადამიანის სასადილოში მიყვანა გვიჯდება დაახლოებით 5.7 მილიონი ლარი. ანუ 16 მილიონი საჭმელი რო ვაჭამოთ, მარტო მიყვანა მიჯდება 5.7 მილიონი ლარი, რო ადამიანი მივიყვანოს სასადილოში, იმიტომ სუბსიდირება ხომ არის. სასადილოში რო დაამთავრებს კვებას, მისი წაყვანა ხო გჭირდება სახლში. ესეც ბიუჯეტს დამატებით უჯდება მეორე 5.7 მილიონი ლარი. ანუ, ხა გავარჩიოთ რა ხდება. ანუ 16.2 მილიონი საჭმელი რო ვაჭამოთ ადამიანებს, ამის ასე ვთქვათ, მომსახურება გვიჯდება 11.4 მილიონი ლარი. ხო არა ლოგიკურია, ანუ 16.4 მილიონი საჭმელის ჭამა გვიჯდება 11.4 მილიონი ლარი, იმიტომ რომ ვასუბსიდირებთ ადამიანის მიყვანა სასადილომდე და შემდეგ მის დაბრუნებას. ეხლა დავინახოთ კი გისმენდა მორალს მერე ვიტყვი. როგორ? ეგ კიდეც არ კითხვა, ანუ ყველაზე დავიღე როგორი რაღაც ავიღე, იცით, წარმოგიდგენთ 40 თეთრი ხო არ არის მგზავრობა არსად. 40 თეთრი ხომ არ არის. ხა და ჩავსვი ყველაზე მინიმალური 40 თეთრი სწორედ მაგიტო და არდამიანგარიშებია ეს იმ ლოგიკურ თანხაზე, თუნდაც რაც შეიძლება უფრო მეტი უჯდებოდეს. ეს მინიმუმი ციფრი ავიღოთ. აბსოლუტურად სწორი კითხვა არის, ხო? 40 თეთრი შეიძლება ავიღოთ თვითღირებულების, ასე ვთქვათ, ფასი. ახლა რა არის სწორი პოლიტიკა, რა შეიძლება გაკეთებულიყო? როგორც გითხარით, ეს მომსახურება 40,000 ადამიანისთვის. დაუშვათ და პირდაპირ მიგვეცა შემდეგი თანხა. 16.2 მილიონი მიგვეცა ფულად, 5.7 მილიონი სასადილომდე მიყვანა, სახლიდან სასადილომდე მიყვანა მიგვეცა თანხად, მეორე 5.7 მილიონი სასადილოდან სახლში რაც გვიჯდებოდა, ესეც მიგვეცა თანხად, ჯამში გამოვიდოდა 27.6 მილიონი ლარი. ეს 27.6 მილიონი ლარი რომ გაყო 40,000 ადამიანზე და გაყო 12 თვეზე, დაახლოებით გამოდის, რომ ადამიანზე დახმარება ფულადის სახით ეს პროგრამა რო არ არსებობდეს. შესაძლებელი იქნებოდა ყოფილიყო 57-დან 60 ლარამდე. სოციალური სააგენტო დამატებით ადამიანს ადევს დახმარებას 60 ლარს. ანუ 60 დამატებული 60 ლარი დაახლოებით ნიშნავს, რომ ადამიანზე დახმარება ეს პროგრამა რო არ არსებობდეს ფულადის სახით შესაძლებელი იქნებოდა 160 ლარი. ანუ პრობლემა არის
კლავ იმეორებ ფუნდამენტში. ანუ ჩვენი ამოცანა და მერის ამოცანა ის კი არ უნდა იყოს, რომ უფასო სასადილოების პროგრამა დახვეწოს. მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რომ ამ გაფანტული ფინანსური რესურსები, რაც ზოგი ცენტრალურ ბიუჯეტშია, რაც ზოგი თვითმმართველობაშია, ამ თანხების ერთად თავმოყრა მოხდეს და ფინანსური სიკეთის ერთიანად შეტანა მოხდეს ოჯახში. ჩვენ ახლა ორი მაგალითი განვიხილეთ. ერთი ჯანდაცვის მიმართულებით, ერთი უშუალოდ სოციალური მიმართულებით. წინა სლაიდიდან თქვენ დაინახეთ, რომ ჯამი ნებისმიერი სოციალური თანხის რაც იხარჯება სოციალურ დაუცველებზე ქალაქში, შესაძლებელი არის იყოს 180 ლარი. ანუ ჩვენ თუ ამ თანხებს გავახორციელებდით, სოციალურად დაუცველ ადამიანს ექნებოდა 80-იანი ან 70 ლარიანი კერძო სადაზღვევო პაკეტი, რომელიც იქნებოდა შემავსებელი პაკეტი საყოველთაო ჯანდაცვის და პლუს დამატებით მათ ოჯახი შევიდოდა იმაზე მეტი თანხა, ფინანსური თანხა, ვიდრე ეს შედის დღეს. გადავიდეთ სახელისუფლებო, ასე ვთქვათ, წარმომადგენლის ერთ-ერთ დაპირებაზე, უკვე ეკონომიკიდან, თქვა, რომ ჩვენო რა ეკონომიკურ პროგრამებსაც განვახორციელებთო, ამ ეკონომიკური პროგრამების სიკეთე იქნება, რომ ბიუჯეტი გახდება, თბილისის ბიუჯეტი გახდება 1 მილიარდი ლარიო. და რეალურად ჩდება კითხვა, რა თანხაა 1 მილიარდი ლარი? ეს 1 მილიარდი ლარი, 1 მილიონი ადამიანის დახმარება, ესეთი მსგავსი ტიპის, ასე ვთქვათ, message box-ი ახასიათებს პოლიტიკას, რომელიც უბრალოდ ძალიან მარტივად ყიდის ამ ციფრებს, მაგრამ რეალურად ჩვენ ახლა ვეცადოთ დავინახოთ 1 მილიარდი ლარი ეს რა თანხა არის. და ვეცადოთ ამის დაანგარიშება როგორღაც მოვახდინოთ. და შევადაროთ ნარმანიას დაუშვათ ყოფნის პერიოდი, შევადაროთ მეორე დაუშვათ კალაძის ამ ეკონომიკურ დაპირებას და იდენტიფიცირება მოვახდინოთ, რომელი უფრო მეტად წარმატებული, ასე ვთქვათ, მართველი იქნება თუ კალაძე შეასრულებს იმ ის დაშვება არის, რომ თუ კალაძე შეასრულებს ამ დაპირებას, რომ ბიუჯეტი გახდება 1 მილიარდი ლარი. დაუშვათ და წარმოვიდგინოთ, ყველაფერს თავი დავანებოთ, წარმოვიდგინოთ, რომ ქვეყანაში არის 5%-იანი ინფლაცია მომდევნო წლების განმავლობაში. აი ეს დაშვება რო გავაკეთოთ. დღევანდელი ბიუჯეტი მერის არის 820 მილიონი ლარი. ეს რო გავამრავლოთ 1.05-ზე, ანუ ინფლაციაზე და ეს რო გავამრავლოთ 2021 წლამდე 4-ჯერ 1.05-ზე, მივიღებთ, რომ მარტო ინფლაცია რო იყოს, საერთოდ რო არც ერთი ეკონომიკური პროგრამა არ განახორციელო. საერთოდ რო არაფერი განახორციელო, თბილისის ბიუჯეტი გახდება 996 მილიონი ლარი. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ინფლაცია არის, ფასები იზრდება, შესაბამისად საგადასახადო წნეხი გაზრდილ ფასზე უფრო მეტი თანხაა და შესაბამისად იზრდება ცენტრალური მთავრობის ბიუჯეტი. დღევანდელი თვითმმართველობა მიბმული არის ტრანსფერებზე ნაწილობრივ დიდი დოზით და ასევე რაღაც შემოსავალ ნაწილი, შესაბამისად პროპორციული ზრდა რო დაუშვათ, რომ მოხდება თვითმმართველობის ბიუჯეტის არის ლოგიკური. ანუ კალაძის დაპირება ამბობს ერთ რაღაცას, ანუ თუნდაც 4%-იანი ეკონომიკურის და ინფლაცია რო ქონდეს, 1%-იანი ეკონომიკურის დამექნება ქალაქში, ამას ამბობს. შენი 1 მილიარდი ლარი რეალურად არაფრისგან შეიძლება მიიღო, სულ რო დიდი ეკონომიკური რეფორმები არ განახორციელო. ხა მეორე პარადოქსი რა არის? 2018 წლის ბიუჯეტი დაიდო უკვე ფინანსთა სამინისტროს საიტზე, სადაც განხილული არის 3 სცენარი. პესიმისტური სცენარი, საბალისტო სცენარი და პოზიტიური, ანუ სცენარი იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გაიზრდება ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. პესიმისტურ სცენარის ნომინალურ დასს რო შევადაროთ, აი ყველაზე უარეს შემთხვევას, ასაც კი თავრობა უშვებს, რომ ქვეყნის ეკონომიკა გაიზრდება, თბილისის ბიუჯეტი 2021 წელს უნდა იყოს 1 მილიარდ 30 მილიონი ლარის ფარგლებში. ანუ კალაძის დაპირება თავრობის დაშვება რაც აი ყველა ქვეყანა რო თავზე დაგვენგრესო. ამაზე უარეს შედეგს პირდება რეალურად რო წარმოვიდგინოთ ხელისუფლება. ხა ნარმანიას და კალაძის შედარება გავაკეთოთ ამ დაპირების ასე ვთქვათ ფონზე. ნარმანიას პერიოდში 2014 წელს ბიუჯეტი მერიას ბიუჯეტი ქონდა 704 მილიონი ლარი, 2015-ში გახდა 907, 2016-ში 803 და 2017-ში 820. ანუ 704 მილიონიდან ნამატები რომ აჯამოთ, ანუ რამდენით გაიზარდა ჯამურად ბიუჯეტი, მივიღებთ დაახლოებით 420 მილიონი ლარით გაიზარდა ჯამურად თბილისის შემოსავლები. ამ პერიოდის აი 720-ზე რომ გაატარო ასე ვთქვათ ხაჟი, ის ნამატების ჯამი არის 420 მილიონი. კალაძის შემთხვევაში რომ დავაჯამოთ 2018-დან 2021-მდე რეალური ზრდა საგამყოფზე რო ავიღოთ 861 მილიონზე რო გავატაროთ ხაზი, მივიღებთ რომ იქნება 220 მილიონი. ანუ კალაძე გვეუბნებაო მეო თბილისის ბიუჯეტსო იმაზე ორჯერ ნაკლებად გავზრდიო, ვიდრე ნარმანიამ გაზარდაო. ჯერ ნარმანიამ რა გაზარდა და მე იმაზე ორჯერ ნაკლები რა იქნება. შესაბამისად ამ ორი დუელის შემთხვევაში თუ ამ ციფრებს დავეყრდნობით და
ამ დაშვებებს დავეყობით, გამარჯვებული ვინ არის? გამარჯვებული არის ნარმანია. ყველა შემთხვევაში. ეს ისტორიული ფოტოა, ხოთაშორის მეგონი ერთ-ერთი კარგი დღე იყო, ჩვენი ნაკრები თამაშობდა. ანუ ეს სამი დაპირება, რაზეც მინდა რომ ყურადღება მიაქციოთ რა. რეალური შინაარსიდან არის დაცლილი. ჩვენ ქვეყანას დღეს თუ რამე ჭირდება ყველაზე მეტად, ეს არის სწრაფი ეკონომიკურის და ბიზნესისთვის ორიენტირებული, რაც შეიძლება სტაბილური პროგნოზირებადი გარემო შექმნა და თავარი დაპირებები, სწორედ ეკონომიკური დაპირებები უნდა გადიოდეს პირველ რიგში ამ ხაზზე. ჩვენ არ ვიყოთ მიკერძოებული მხარე, განვიხილოთ ასე ვთქვათ სხვა ოპოზიციური ძალების რამდენიმე დაპირება და შემდეგ შეგვიძლია ასე ვთქვათ დისკუსია დავიწყოთ ზოგადად პოლიტიკურ პროცესებზე. ნაციონალური მოძრაობა. დიდ დროს არ დაუთმობ ამას. ზუსტად იგივე ტიპის დაპირებაა, რა ტიპის დაპირებაც ჰქონდა კახი კალაძეს, როდესაც ის საუბრობდა უფასო საზრდოების დაფინანსებაზე და ამ შემთხვევაში ფუნდამენტურ რეფორმაზე კი არ იყო საუბარი, რომ უფასო საზრდოები საერთოდ გასაუქმებელია და სოციალური პოლიტიკა საერთოდ შესაძლებელი. უბრალოდ ციფრებით შეეჯიბრენ ერთმანეთს. ანუ კალაძემ თქვა, გავაორმაგებ და ნაციონალურმა მოძრაობამ გავასამაგებ. უბრალოდ ახლა მეოთხე არ გამოჩნდა, რომელიც შეიძლება იტყოდა გაოთხმაგებას, მაგრამ ესენი რასაც აკეთებენ, არის ერთადერთი ციფრებით, ასე ვთქვათ, რბოლა. დანარჩენი, ასე ვთქვათ, ეკონომიკური შინაარსი იქით არ არის. ამიტომ ამ დაპირებაზე დიდ დროს არ დავკარგავ, გამომდინარე იქნა, რომ კალაძის შემთხვევაში ეს უკვე ჩვენ გავიარეთ. შემდეგი დაპირება. 200.000 ქულამდე სოციალური დაუცველებისთვის დამატებით გავზდით ფინანსურ დახმარებას. ჩემი აზრით ესეც ერთ-ერთი საშიში დაპირება არის იმ დაპირებებთან ერთად, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ და ნახოთ რატომ. სოციალური პოლიტიკის ეს ნაწილიც არის მთლიანად შესაძლებელი და განვიხილოთ ისტორია რას გვეუბნება რეალურად დღევანდელ არსებულ სოციალურ დახმარებაზე. ალბათ ყველამ იცით როგორ ხდება სოციალური დახმარების გაცემა. ადამიანების საჭიროების და შემოსავლების ოჯახის საჭიროების და შემოსავლების განსაზღვრა ხდება, რაღაცა გარკვეული მეთოდოლოგიით ამას სოციალური სააგენტო აკეთებს, შემდეგ რანჟირება ხდება ადამიანების და ყველაზე ღარიბი დაუშვათ 100.000 ქულამდე ადამიანზე ხდება დახმარების მინიჭება. ანუ ეს ადამიანები არიან პრიორიტეტი დახმარების აღებაში. და საკმაოდ საინტერესო კავშირი არის დახმარების გაცემას და არჩევნების მოახლოებას შორის და შევხედოთ დავიწყოთ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები. იანვრის თვეში დაახლოებით 398.000 ადამიანი იყო სოციალურად დაუცველი. როგორც კი ახლოვდებოდა 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები, წინა ხელისუფლებამ ხმების ყიდვის მიზნით, დავარქვათ ყველაფერს თავის სახელით, დაიწყო დახმარებების ინტენსიური გაცემა. უფრო სწორად რო ვთქვათ, გადამოწმების ერთი მექანიზმი გააუქმა. პროგრამაში დიდად არ მინდა ეს გავშალო, იმიტომ რომ სუსვაკუხი წავა ლექცია და დავინახეთ, რომ 2012 წლის იანვრიდან ოქტომბრამდე 472.000-მდე გაიზარდა სოციალური დახმარების მიღებთა რაოდენობა. ანუ არჩევნების თარიღის წინა თვეების განმავლობაში თითქმის 80.000 ადამიანს დაინიშნა სოციალური დახმარება. არჩევნები დამთავრდა, დახმარების რაოდენობის შემცირება დაიწყო, იმიტომ რომ გადამოწმება დაიწყეს ბაზების. ამის შემდეგ იყო 2000 იგივე ხდება შიგნით, მაგრამ გადავიდეთ ახლა 2016 წლის არჩევნებზე. ჩვენ ვხედავთ, რომ 2016 წლის არჩევნებამდე დაახლოებით 7-8 თვით ადრე დახმარების მიღება იზრდება და 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე დახმარების მიღებთა რაოდენობა გახდა 484.000, თითქმის 70.000 ადამიანით გაზარდეს დახმარების მიღებთა რაოდენობა. დამთავრდა ოქტომბრისთვის არჩევნები და დაახლოებით 40.000 ადამიანს, იმიტომ რომ 484.000-დან 425.000-მდე 6 თვის განმავლობაში შემცირდა დახმარების მიღებთა რაოდენობა. წარმოიდგინეთ, ანუ არჩევნებამდე გაიზარდა, არჩევნების შემდეგ შემცირდა 40.000 ადამიანი. 40.000 ადამიანი გამდიდრდა? ანუ არჩევნები რო დამთავრდა, 5 თვეში გამდიდრდა 40.000 ადამიანი? ან 2012 წელს თუ 500-4000 ადამიანს ეკუთვნოდა დახმარება, რა ხდება აქ? ერთი თვის განმავლობაში 504-დან თუ 6-დან 398-მდე შემცირდა. გამდიდრდა ეს ხალხი, აი რატო, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ დღევანდელი სოციალური პოლიტიკა და სანამ გადავალ დღევანდელი სოციალური პოლიტიკაზე სასაუბროთ, მოვიდა თვითმმართველობის არჩევნები. და რა ხდება? 425.000-დან დაახლოებით მარტის თვიდან დღემდე გაზრდილია სოციალური დახმარების მიღებთა რაოდენობა 25.000-ით. ანუ ამას როგორც სინუსოი და ისე მიყვება ჩვენი, ასე ვთქვათ, დახმარების მიღებთა რაოდენობა საარჩევნო ციკლს, ქვეყნის საარჩევნო ციკლს. ანუ ეს ნიშნავს რას? მორალი.
ნებისმიერი ხელისუფლება მნიშვნელობა არ აქვს. ეს ოცნების თუ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლება იყო, ჩემთვის აბსოლუტურად ერთი არიან, იმიტომ თანამემკვიდრეები არიან არასწორი სოციალური პოლიტიკით, ამ ადამიანებს იყენებენ პოლიტიკური ხმების მიღების მიზნით. ანუ ყველაზე სწორი დაპირება რა იქნებოდა სოციალური პოლიტიკის. სიგარიბე ეს არ არის სტატიკური პროცესი, სიგარიბე ეს არის დინამიური პროცესი. დღეს ადამიანს თუ ოჯახში გაუჩნდა დამატებით 300 ლარი შემოსავალი, ხელისუფლება მას უხსნის დახმარებას. ანუ რა გამოდის, რომ ხელისუფლება უბიძგებს ადამიანს პირიქით დარჩეს სიგარიბეში, ხო? იმიტომ რომ მე შეიძლება თუ მაქვს დაუშვათ 6-სულიანი ოჯახი და ვღებულობ 60 ლარს, ეს ნიშნავს იმას, რომ 360 ლარი შემომდის ოჯახში, 300 ლარიან სამსახურზე უარს ვიტყვი, იმიტომ სოციალური დახმარება 360 ლარი არ მომიხსნას, ხო? თან არასტაბილური არის შეიძლება სამუშაო პირობები. შესაბამისად, თუ მე მიჩენს სახელმწიფო მოტივაციას იმას, რომ უარი ვთქვა სამსახურზე, ეს ნიშნავს, რომ დღევანდელი სოციალური პოლიტიკით ხელისუფლება პირიქით ამომიყვანოს სიგარიბიდან კი არ არის ორიენტირებული, პირიქით მიბიძგებს იმისკენ, რომ უარი ვთქვა სამსახურზე და დავრჩე სიგარიბეში. და ვიყო მუდმივად დამოკიდებული ხელისუფლების შემწეობას. მე რადგან აღვნიშნე, რომ სოციალური პოლიტიკა ეს არ არის სტატიკური პროცესი და ეს არის დინამიური პროცესი, სიგარიბე ეს არის დინამიური პროცესი, შესაბამისად დახმარებები უნდა იყოს დროის გარკვეულ პერიოდში. ყველაზე გონივრული ვადა რატომ არის 4 წლის განმავლობაში თუნდაც ფიქსირებული და არ იმორჩილებოდეს გადახედვას, ან შეიძლება არსებობდეს ძალიან მაღალი ჭერი, რა შემთხვევაში შეიძლება მოეხსნას დახმარება, მაგრამ 4 წლის განმავლობაში ადამიანს არ უნდა ეშინოდეს, რომ მან დაიწყოს სამსახური, თუნდაც 300 ლარიანი სამსახური. ადამიანს არ უნდა ეხსნებოდეს სოციალური დახმარება, იმიტომ რომ ოჯახის სტრუქტურა შეიცვალა და დაუშვა დაეღუპა ქმარი. ქმარი რო დაეღუპა და სოციალურ დახმარებას უხსნი, ის ოჯახი უფრო გამდიდრდა? ხო ჩნდება ლოგიკური კითხვები. არა, ისევე უჭირს, როგორც ადრე უჭირდა, როგორც სახელმწიფო ეუბნება, შენი საჭიროებები უკვე გაცილებით ნაკლებიაო, იმიტომ რომ ორი ადამიანის გამოკვება კი არა, ერთი ადამიანის გამოკვება გჭირდებაო. ეს პოლიტიკა რეალურად არ ემსახურება ადამიანის სიღარიბიდან ამოყვანას. ამიტომ ერთადერთი სწორი დაპირება იქნებოდა გარანტირებული სოციალური დახმარების მიცემა ადამიანებისთვის, რომლებიც დღეს რეალურად იმყოფებიან სიღარიბეში. მაგრამ ამ მიმართულებით ფაქტობრივად არავინ არ წავიდა. ხელისუფლებაში ან პარლამენტში მყოფ პარტიას მსგავსი ფუნდამენტური ცვლილებაზე საუბარიც არ ყოფილა არასდროს. არა. ხო, უბრალოდ მე მინდა რაზე გავამახვილო ყურადღება, იცი, ანუ ადამიანები, რომლებიც მოდიან უკვე ხელისუფლებაში, ხო? ამ ადამიანებიდან მსგავსი ტიპის გზავნილები არ ყოფილა. მე არ მომისმენია დაუშვათ 2012 წლის შემდეგ რომ განხილული იყოს საკითხი, რომ ადამიანების თუ ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, ისინი არ მიდიოდნენ გამგეობაში და არ წერდნენ წერილს, ხო? და ამის მაგივრად მათ ქონოდათ კერძო სადაზღვევო პაკეტი, რომლის დაფინანსება შეიძლება ბიუჯეტიდან. მე არ მომისმენია არც ერთი დაუშვათ არც ოპოზიციიდან და არც ხელისუფლებიდან, რომ ისინი საუბრობდნენ სტაბილურ სოციალურ პოლიტიკაზე, სადაც ადამიანის რეალური ამოყვანა მოხდება სიღარიბიდან და კონკრეტული ფიქსირებული თანხის მიცემა დროის რაღაცა პერიოდის განმავლობაში, რომ მას არ შეეშინდეს 300 ლარიანი სამსახურის დაწყება თუნდაც და არ ცდილობდეს ის 300 ლარი შემოსავალიც რო დამალოს, ხო? აი ასეთი ფუნდამენტური მიდგომები არ ყოფილა და თავარი პრობლემა არის ის, რომ რეალურად ჩვენი არც ალბათ ეს ხელისუფლება უფრო ვიდრე წინა ხელისუფლება სხვა ძალიან დიდი პრობლემები აქვს, ანუ ადამიანთა უფლებების დაცვის მიმართულებით ბოლო პერიოდში რასაც აკეთებენ, ფაქტობრივად ეს არის კატასტროფა, ხო, მაგრამ ეს ხელისუფლება არანაირად არ არის რეფორმატორული ხელისუფლება, რომელიც ელექტორატის დაკარგვის ხარჯზე თუნდაც განახორციელებს ქვეყანისთვის აუცილებელ მნიშვნელოვან ფუნდამენტურ რეფორმებს და ამას ვხედავთ ხო ბოლო წლების განმავლობაში. და იგაც ძალიან სამწუხარო ეს რას ნიშნავს, იცი, ჩვენი ქვეყანა ამ ტემპებით თუ განვითარდება, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი შვილები კიდე იმაზე უფრო მეტად ჩამორჩენილ საქართველოში იცხოვრებენ სხვა ქვეყნებთან შედარებით, ვიდრე დღეს ჩვენ ვცხოვრობთ, იმიტომ რომ სოფლიო ვითარდება. ჩვენი განვითარების ტემპები გაცილებით უფრო დიდი უნდა იყოს, ვიდრე განვითარებული სამყაროს განვითარების ტემპია. და ამასაც მინდა ყურადღება რომ მიაქციო. რაც უფრო განუვითარებელი ხარ ქვეყანა, მით უფრო შორს ხარ შენი წონასწორობის წერტილიდან, რასაც თედის თეიც ეძახიან, ეს იმაშია, რომ შენ უფრო მეტად, უფრო ჩქარა შეგიძლია განვითარება. ანუ შენ უბრალოდ რომ მარტივი რეფორმები განახორციელო შენ ქვეყანაში, რაც სწორი რეფორმები განახორციელო ეკონომიკისთვის, გაცილებით უფრო ჩქარა განვითარდები, ვიდრე მაგალითად გერმანია. გერმანია რო განვითარდეს ძალიან ჩქარა, მას ჭირდება გერმანიაში მოხდეს ტექნოლოგიური შოკი.
იმიტომ რომ ის რესურსები, რაც უკვე არის გერმანიაში, მეტნაკლებად ამის ეკონომიკაში ჩაშვება არის მომხდარი. ეხლა გერმანიის დაუშვათ, გერმანიას რომ მოთხოვო, რომ შენ უნდა ქონდეს 10%-იანი ეკონომიკური ზრდა, ეს ერთადერთ შემთხვევაში მიიღწევა, თუ გერმანიაში მოხდება ტექნოლოგიური შოკი. საქართველოში ჩვენ ტექნოლოგიური შოკი არ გვჭირდება, ჩვენ ანიბანის დონეზე ვარ ჩვენი ქვეყანა. სასამართლო რეფორმა, რომელიც ერთ-ერთ თავარ, ასე ვთქვათ, ფაქტორად არის დასახელებული, რატომაც ქვეყანაში არ არის მიმზიდველი საინვესტიციო გარემო. ჩვენი ქვეყანა იმყოფება 50 ქვეყანას შორის. ანუ სასამართლო დაუკიდებლებით, ანუ რას ეუბნები ინვესტორს, ეუბნები პირდაპირ, რომ მოკეთ მეო არცო განვითარებულიო, მუშახელი არ ამყავსო, არც განათლებული მუშახელი არ ამყავსო, არც ინფრასტრუქტურა არ ამაქვს, მაინდა-მაინც განვითარებულიო და რას უნდა თავაზობდი, ანუ არაფერი არ აქვს. ერთადერთი უნდა თავაზობდე, რომ შენი საკუთრება ქვეყანაში იქნება დაცული, დაუშვათ საგადასახადო წნეხი იქნება ნაკლები, მთავრობას მეტი პროექტები იქნება public private partnership-ის მიმართულებით, ამას უნდა თავაზობდე რეალურად და ეუბნები, რომ იცი რა, სასამართლო დამოუკიდებლობით სოფლიოს 50-ე ქვეყანაში ვარ. სასამართლო დამოუკიდებლობით რომ შენ იყო სოფლიოს დაუშვა წამყვან ქვეყანათა შორის, ამას პირველ რიგში ხო ნება ჭირდება. ეს ხო ნებაზია, ესეთი ტიპის რეფორმები ხო ნებაზია დამოუკიდებული. დღეს გამოდის მაგალითად საერთაშორისო სავაჭრო ორგანიზაცია და პირდაპირ საუბრობს კონკრეტულ кейსებზე და ადანაშაულებს ხელისუფლებას, იმიტომ რომ მათი ჩარევა ხდება რაღაც გარკვეული ტიპის მსხვილი ბიზნესებში და მოყვანილი არის ჭიათურის მაგალითი, მარგანეცის მაგალითი. ეს უკვე არის ნეგატიური გზავნილი, იმიტომ რომ მის განცხადებას ისმის საელჩოები, ეს საელჩოების რეპორტები აისახება მათ ყოველწლიურ მოხსენებებში, ამას ნახულობს ინვესტორები, რომლებიც დაინტერესებული არიან მათი კაპიტალი გამოიტანონ და ჩადონ ისეთ ქვეყანაში, როგორიც ჩვენ ვართ. შესაბამისად, ეს ყველაფერი მოქმედებს ქვეყნის განვითარებაზე ნეგატიურად და ბიზნესის არაპროგნოზირება და არასტაბილურ გარემოს. ამაზე უნდა კეთებოდეს პირველი აქცენტები და არა კოსმეტიკურ რეფორმებზე, რომელიც რეალური შედეგის მომტანი არ იქნება. თქვენ კითხვა გქონდათ და გავაგზავნეთ. არა ვართ. ეხლა ნახე რახაც გეტყვით. ეგეც ძალიან მაგარი რაღაცა, მოკეთ ეს ეკონომიკის მინისტრს დაუსვეს კითხვა საინვესტიციო ეხლავე მიმზიდველობის მიმართულებით, მიმზიდველობის მინორიტის მიმზიდველობის მიმართულებით გადავინაცვლეთ და გავხდით მე-7 ადგილზე. რეალურად რა იგულისხმებოდა ამ ინდექსში. ანუ თუ კომპანიას აივიღებთ და ამ კომპანიაში მინორიტი წილის ფლობელი ადამიანები, რომლებსაც მთელი კომპანიის წილის ძალიან ცოტა ნაწილი უკავია. ესეთი ტიპის ინვესტორები არიან თუ არ არიან დაცულები, ამ მიმართულებით გაუმჯობესდით და არა ის რომ ინვესტორის დაცულობა გაუმჯობესდა ქვეყანაში. ანუ რა კონკრეტული кейსი გაუმჯობესდა. გაუმჯობესდა ის რომ თუ კომპანიას აქვს დაუშვათ 100 მილიონი და ყავს 5 მოწილე და 1 მოწილეს დაუშვათ წილი კომპანიაში არის 5%, იმის გამო რომ მას ცოტა პროცენტია კომპანიაში, მისი უფლება არ დაირღვევა, ეს მიმართულება გაუმჯობესდა და არა ისო ინვესტორი არის ქვეყანაში დაცული. უბრალოდ მათ ეს ინტერპრეტაცია გააკეთეს ტელევიზორში, რაც მე მოვისმინე. გამოიყენეს თავისთავად, იმიტომ რომ არც საექსპერტო წრიდან ხო? კი. კი, 50 ათეულში. შენ საუბარ დაახოთ მე-20-ში. მოდი ნუ ვიტყვით რა, რომ კარგი სურათი არის სხვა ინდექსებში, იმიტომ დაუშვათ რო ავიღოთ ინოვაციები და ტექნოლოგიები 100-ზე მოთავართ, ანუ სოფლიოში 100 ქვეყანა უფრო კარგად ნერგავს დაუშვათ სიახლეს ვიდრე ჩვენ, რო ავიღოთ განათლების დონით ქვეყანაში და ახლობით 80 ქვეყანათა შორის ვართ. ინფრასტრუქტურა რო ავიღოთ ვართ 72 ადგილზე და ამიმართულებითაც გაუარესდა მდგომარეობა. ანუ მე რეალურად რო გითხრათ რაღაცა ძალიან პოზიტიური გზავნილი global competitiveness index-ი რაც იყო ბოლოს გამოქვეყნილი, შიგნით ასე თქვა დიდი ვერ დავინახა. კი, მეც ხო, ზუსტად მაგას ვამბობ. თქვენ თუ შეიძლება. რეფინანსირების შემთხვევაში. კი. ხო, მოკლედ, ხელისუფლებამ განახორციელა ესტონური მოდელი, რაც გულისხმობს იმას, რომ რეინვესტირების შემთხვევაში, უკაცრავად რეფინანსირება არაფერ შუაში არ არის, რეინვესტირების შემთხვევაში მოგების გადასახადი უქმდება. ანუ თუ კომპანიას დაუგროვდა, კი, გადამახმევინე. კი, თქვა, ანუ კი, მაგ მიმართულებით ვამარტივებ. წარმოიდგინეთ, კომპანიას აქ წელს
ხო, მოკეთ მარტივად რო ვთქვა, ესე ვთქვა, წელს აქ დაუშვათ კომპანიას 1 მილიონი ლარი მოგება. უნდა გადაეხადა არსებული საგადასახადოთი, უნდა გადაეხადა 15% მოგების გადასახადი და 5% დივიდენდი და ხელისუფლებამ თქვა შემდეგი რომ შენ თუ ამ 1 მილიონ ლარს არ გაიტან კომპანიიდან, შენ არ გადაიხდი არაფერს და თუ გაიტან ამ 1 მილიონ დაუშვათ ლარს, დაუშვათ რომ მოიხმარო ან დახარჯავ, გადაიხდი 20%-ს. ეს არის უნიკალური, ძალიან კარგი რეფორმა, რაც ხელისუფლებამ გააკეთა. ეხლა ვიმსჯელოთ როგორ გააკეთა ეს რეფორმა და როგორ შეიძლება ყოფილიყო უკეთესი რომ გაეკეთებინა. ამ რეფორმის დაანონსების შემდეგ ხელისუფლებას ჰქონდა ორი არჩევანი. გამომდინარე იქიდან რომ საბიუჯეტო მოკლედ დეფიციტი არ წარმოქმნოდა, მას ან სხვა ტიპის გადასახადი უნდა გაეზარდა ქვეყანაში, ან მნიშვნელოვნად უნდა შემცირებია ბიუროკრატიული ან არამიზნობრივი ხარჯები, ხო? იმიტომ რომ თუ მე მოგების გადასახადის რაღაც ნაწილი არ შემომივა ბიუჯეტში, ეს ხო უნდა დავაკომპენსირო რაღაც, ან სხვა გადასახადი უნდა გავზარდო, ან შევამცირო არამიზნობრივი ხარჯები. ხელისუფლებამ აირჩია ყველაზე მარტივი გზა, გაზარდა რა ტიპის აქციის გადასახადის და შეიძლებოდა ყველა ტიპის აქციის გადასახადი გაზარდა ერთი ხელის მოსმით. დღეს თუ შეხვედავთ თქვენ სექტორ ტრანსპორტის სექტორში, დაახლოებით ინფლაციამ გადააჭარბა ორნიშნა ციფრს, რის ბრალია? კი, იმის ბრალია, სწორედ რომ ხელისუფლებამ ეს ძალიან კარგი რეფორმა გააკეთა არასწორად. ერთ-ერთი სწორი გზა ამ რეფორმის გაკეთების იქნებოდა ბიუროკრატიული რეფორმა ყოფილიყო პირველი ეტაპი, რომ ხარჯები მაქსიმალურად შეეკრეცათ არამიზნობრივი და ამის შემდეგ ჩაეშვათ ეს რეფორმა, რადგან ეს რეფორმა ნამდვილად არის ეკონომიკის დამატებითი სტიმულირების თემა. დიახ. რომელი განხორციელდა? როგორ ახლა განვიხილოთ ციფრებში ვისაუბროთ. არათუ განხორციელდა, არამედ წლევანდელ წელს მთავრობის საქონელი და მომსახურებას დამატებული შრომითი ანაზღაურებები არის გაზრდილი. დამისახეთ, მე გეკითხებით ხა თქვენ 45 მილიონი ლარით არის მარტო 2018 წელს გაზრდილი. და წინა წელს, აუ ძალიან მაგალითი მოიყვანეს. წინა წელსო ჩვენო შევამცირებთო მაქსიმალურადო ხელფასებსო პრემიებსო დანამატებსო. ხელფასები პრემიები დანამატები თუ არ მეშლება 14-ში დარებით 15 წელს შეამცირეს 40 მილიონი ლარით და 100 მილიონი ლარით გაზარდეს საქონელი და მომსახურება. ჯამი გაზარდეს და როგორ დამისახელეთ თქვენ ერთი სისტემური რეფორმა ბიუროკრატიაში, რომელიც გატარდა და მნიშვნელოვნად შეკოცეს ხარჯები. ერთი დამისახელეთ. რა გაკეთა ფინანსთა მინისტროში? რა გაკეთა? თანამშრომლობის გაშვების კუთხით? აბა? მე გეუბნებით ციფრებს, რომელიც ფიქსირდება. ჯამურად ესე იგი მართალი ვარ? მართა სწორ ლოგიკას ვარ. ეს ციფრები თუ სწორია ჯამურად. თქვენი არგუმენტი რომ ფინანსთა სამინისტროში პრემია ნაკლები გაიცემა, ჯამურად გეუბნები რომ არ იცლება სურათი, ხო? ჯამური რეფორმა არ განხორციელებული. ანუ შესაბამისად ეს იმაშია რომ ჯერ ესეც არასწორი მიდგომა. პრემიაზე საბოლოო ჯამში აცრეს საზოგადოება, რომ აუ პრემიას იღებს ჩინოვნიკი, როგორ შეიძლება? ხალხო, ჩინოვნიკმა პრემია უნდა აიღოს, კარგმა თანამშრომელმა პრემია უნდა აიღოს, რომ ის კავდეს შენ საჯარო სტრუქტურაში, საჯარო სისტემაში. ბიუროკრატიული რეფორმა არ ნიშნავს იმას, რომ ხვალვე მოხვიდა და ნახევარი ადამიანები გაუშვა სახლში. ბიუროკრატიული რეფორმა ნიშნავს სწორი ბიუროკრატიული აპარატი, შინაარსობრივად სწორი ბიუროკრატიული აპარატის შექმნას, არამიზნობრივი პროგრამების, ასე ვთქვათ, გაუქმებას. ამას ნიშნავს სწორი ბიუროკრატიული რეფორმა და შემდეგ ის მე 10 თანამშრომელი მჭირდება თუ 3 თანამშრომელი მჭირდება, ეს ამონახსნი არის. იმის შემდეგ რაც მე სწორ ბიუროკრატიულ რეფორმას, ასე ვთქვათ, ჩარჩოს გააკეთებ, ამონახსნი არის. შემდეგ 3 კაცი მჭირდება თუ 10 კაცი მჭირდება. ესეც კი უკუღმა გაახორციელა, სხვათა შორის რამდენიმე სამინისტრო. ადამიანების გაყრა დაიწყო. პირდაპირ, რომელიღაც სამინისტრო ადამიანების გაშვება დაიწყო. ადამიანების გაშვება კი არა, პირველ რიგში შინაარსობრივი კონცეფცია უნდა დადებულიყო ბიუროკრატიული რეფორმის და ამის შემდეგ უნდა მოხდარიყო ვიღაცის გაშვება, ან ვიღაცის დამატება. ეს უნდა ყოფილიყო სოლუშენი, ხო? და პრემიაზე სპეკულირება პოლიტიკოსების თემა და განსაკუთრებით ყოველთვის ეს პრემიების თემა ამოწეული არის ოპოზიციური პარტიების მიერ იმის სალაპარაკო თუ როგორ გუპავს თავრობა. მთელი პრემიებში, დანამატებში, ყველაფერში ეს თანხა სულ რო გააუქმო. ეს არ აღემატება 1 მილიარდ ლარს. ყველაფერი რო გააუქმო. 1 მილიარდი ლარით მე გეუბნებია რომ გავაკეთებთ მაგისტრას და იმას ვიზავთ, პენსიას გავზდით. სოციალურ დახმარებას გავზდით, ხო აბსურდია აბსოლუტურად, ხო? ანუ ესეც არასწორი мотиваციები არის. თუ გაქვთ კითხვა, მითხარით, თუ არა გავაგზავნებ. შემცირდა უკვე კაცო, ანუ წინა წელს შემცირდა და ეს შეავსეს, ეს დანაკლისი შეავსეს ყველა ტიპის აქციის 600 მილიონი ლარი დამატებით ჩვენ გადავიხადეთ აქციაზე.
აქციზის მომატებამ გააძვირა შემდეგი ტიპის საქონელზე ფასები. ეს არის ტრანსპორტი, იმიტომ რომ საწვავზე პირდაპირ გაორმაგდა აქციზის გადასახადები და ეს იყო ძირითადი, ასე ვთქვათ, მათი მამოძრავებელი мотиваცია, რომ აქედან მოკეთ, რატო არის საწვავი საინტერესო თემა, ხო? მოდი დავფიქროთ. მსგავსი ტიპის პროდუქტები არის ეკონომიკურად არაელასტიური პროდუქტები. ანუ რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ფასის ზრდა მოთხოვნის მნიშვნელოვან შემცირებას არ იწვევს. შესაბამისად, ესეთ პროდუქტზე რო გაქვთ ასე ვთქვათ, ჩადებული აქციზის გადასახადი, მთავრობას მუდმივ ბერკეტს აძლევს იმისი, რომ მან ეს გადასახადი გაზარდოს და შესაბამისად შემოსავლები არ შეუმცირდეს, იმიტომ რომ ნაკლებად ელასტიურია და იგივე რაოდენობის ბენზინი გაიყიდება და უფრო მეტ თანხას ამოიღებს, ხო? ანუ ბიუჯეტის შევსების იმ ესტონური მოდელი, რაც ძალიან კარგი არის, კიდევ ვიმეორებ. უბრალოდ მე მინდოდა, რომ ეს რეფორმა კარგად განხორციელებულიყო სწორი ბიუროკრატიული რეფორმის დაზოგვის ხარჯზე და არა აქციის გადასახადების დის ხარჯზე. ჩვენ რო აქციის გადასახადები არ გაგვეზარდა, დამატებით ვინც ვივართ აქ, ქვეყანაში თითქმის 9 მილიარდი ლარის ნეტის გადახდა არ მოგვიწოდა საწვავში. მე თუ დღეს ამ ლექსიის ჩასატარებლად მოვედი და დამიჯდა აქ მოსვლა 50 თეთრით მეტი თქვენს ყველას ჯამში ყველას თელ საქართველოს ეს დაგვიჯდა ჩვენ დაახლოებით 9 მილიარდი ლარი. ეს 9 მილიარდი ლარი სიკეთის ბიუროკრატიული რეფორმით დაზოგვა იქნებოდა შესაძლებელი, როდესაც შენი ქვეყნის ბიუჯეტი არის 11 მილიარდი ლარი. თუ რამით სხვა რამით უცდილობენ უარესი ხო ახლა ანუ ბედნიერება კი არ არის. ქონების გადასახადი თქვენი აზრით რამდენი პროცენტია თლიან ამ საგადასახადო კალათაში რის ამოღებას ახდენენ? დაამთავრდა ძალიან მცირე თუა ძალიან მცირეზე ნუ ვილაპარაკებთ, მნიშვნელოვნებზე ვილაპარაკოთ. ხო. კი გისმენთ. არა, მოდი ისაუბრეთ პირიქით, მე თუ მკითხავთ, ეს უკეთესი არის, რომ თქვენ შემოდიხართ დისკუსიაში, უფრო ცოცხალი ხდება აუდიტორია. ანუ ქონების გადასახადის არ განვიხილავ სერიოზულად, მე თუ მკითხავ, საერთოდ გავაუქმებდი, იმიტომ რომ ეს საბიუჯეტო ნაწილში მნიშვნელოვანი. მოკე, მე ვიმშეროთ სხვა დროს სხვა ლექციაზე ვიმზეროთ, რა ტიპის გადასახადები არის გონივრული და რა ტიპის გადასახადები არ არის გონივრული. და საერთოდ გადასახადის რა ფორმა არის გონივრული, ეს იყო სადებატო თემა. ქონების გადასახადი თუ მცირე რაოდენობა არის და ამაში მეთანხმები. ჯერ ამ პრინციპზე შევთანხმდეთ, რომ ის თემა როგორღაც დავამთავროთ. ქონების გადასახადის ზრდა რამე მნიშვნელოვან დამაბალანსებელს შეიტანდა საბიუჯეტო დეფიციტში? დავბეგროთ. ანუ ვისაც ქონება აქვს დავბეგროთ. ხო ამას ამბობ, ვისაც ქონება აქვს დავბეგროთ. კი და სხვათა შორის ერთი მსახიობი მახსენდება, ფრანგი მსახიობი, რომელმაც საფრანგეთი დატოვა, იმიტომ რომ რაღაც პროგრესი, ანუ მისი ქონება იბეგრებოდა საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი და მისი ქონება გადაიტანა რუსეთში, აი დაქცეულ ეკონომიკაში. მოკედ სხვა თემაში გადავდივართ, მაგრამ მაგის შემაჯამებლად მე მინდა გიპასუხოთ უფრო შინაარსობრივი ნაწილი. თქვენ დაახლოებით ალბათ რადგან ესეთი რაღაცა აკეთებთ, ამახვილებთ ყურადღებას, მოგწონთ პროგრესული გადასახადის იდეაც, ხო ალბათ? ხო? ანუ პროგრესული გადასახადი რა არის? რაც უფრო მეტი გაქვს, უფრო მეტი უნდა დაგბეკრო. პროცენტულად უფრო მეტი უნდა დაგბეკრო, თორე რაოდენობრივად დღესაც უფრო მეცი ხდი. თუ მაქვს 1000 ლარი და 1000 ლარის 20%-ს მახტევიებ 200 ლარს დღესაც ვიხდი. და შენ თუ რო გაქვს დაუშვათ 50 ლარი და იმის 20%-ს იხდი, შენ იხდი დაუშვათ 10 ლარს, ხო? ხო, ანუ ეხლა რას ამბობენ, რომ ეს ადამიანიო, არა თუ რაოდენობრივად მეც რო იხდის, ეგ არაფერიო, კაცო. პირიქითო 400 ლარი ამოვიღოთ. ანუ ამითი რა გამოდის? ეს არის პირდაპირ ვთქვათ, мотиваცია, ნეგატიური мотиваცია ადამიანმა იშოვა უფრო მეტი, ხო? არის თუ არა ნეგატიური мотиваცია? მე თუ რატო, ხო? მე თუ ვარ დაუშვათ გზა გამყოფზე, სადაც თუ ჩემი შემოსავალი არის 50000-ზე ნაკლები. მე დაუშვათ ვიბეგრები 20%-ზე და თუ ჩემი შემოსავალი არის 50001 ლარი. დაუშვათ მე ვიბეგრები 40%-ით. ხო უნდა გაატარო ხაზი აი პროგრესული გადასახადი რო გააკეთო სადღაც მიდამოებში. მე ადამიანს რომელსაც 40000 ლარი მაქვს, ან დამატებითი შემოსავლის მიღების მიზნით, ან ჩემი მეგობრის სახელზე გავაკეთებ ბიზნესს, ან ჩრდილოვანი ეკონომიკით გავაკეთებ ბიზნესს, ან საერთოდ არ გავაკეთებ ბიზნესს. იმიტომ რომ 50500 ლარით უფრო მეტი გადასახადის დატოვა მომიწევს ბიუჯეტში, ვიდრე 50000-ზე 20%-ს ვიხდით, ხო? ანუ საბოლოო ჯამში ხალხო ესეთი ტიპის რეფორმები მუშაობს იმაზე, რომ ბიზნეს უკარგავს мотиваცია რაღაცაში ჩადოს უფრო მეტი შესაძლებლობა, დრო, ენერგია, დარჩეს უფრო მეტი მოგება. შენ როდესაც ქვეყანას არაფერი არ გაგაჩნია,
არც ადამიანური კაპიტალი, არც განათლება, ყველაფრის დეფიციტი გაქვს. ერთადერთს, რასაც უნდა ეუბნებოდეთ თანამედროვე სამყაროს, ეს არის მათი საკუთრების უფლება იქნება დაცული, შენ გექნება დაბალი საგადასახადო წნეხი. და ნებისმიერი სამინისტროს მთავარი ფუნქცია იქნება არა ბუტაფორიული, კოსმეტიკური, სოციალური რეფორმების გატარება, არამედ ფუნდამენტური ცვლილება რეფორმების. დამისახელეთ ერთი შემთხვევა, სადაც სერგენკო საუბრობს რაიმე ტიპის ინვესტიციის მოზიდვაზე ჯანდაცვის სექტორში. ერთი შემთხვევა დამისახელეთ, არც ერთი არ არის გავში შემთხვევა. სულ საუბრობს საყოველთაო ჯანდაცვაში, ისედაც კაპიკები გვაქვს ბიუჯეტში, დღეს 700 მილიონი ლარი დაიხარჯება დაახლოებით საყოველთაო ჯანდაცვის ბიუჯეტში, როგორ გავანაწილოთ 7 მილიონი ლარი და ისიც კი არასამართლიანად ნაწილდება, ეს სხვა ლექციაზე ვისაუბროთ, რატო? მაგრამ მისი აქცენტი არ არის გაკეთებული იმაზე, როგორ უნდა მოვიზიოდოთ ამ სექტორში მეტი ეხლა ინვესტიცია. როდესაც ჩვენ გვაქვს სოფლიოს მაგალითები, გავიხილოთ ირლანდია და გავიხილოთ ინგლისის მაგალითი. იმ დროს, როდესაც ევროპაში გაართულეს მედიკამენტების და ფარმაცევტული პროდუქციის რეგისტრაციის პროცედურები და გახდა ძალიან ბიუროკრატიული, განვითარებადი სამყაროსთვის, ინდოეთისთვის მაგალითად, ინგლისმა პირიქით გაამარტივა ყველა ირლანდიამ და ინგლისმა ორივემ გაამარტივა პირიქით ყველა ტიპის რეგულაცია. დღეს რა ხდება, იცით? ფარმაცევტულ სექტორში სოფლიო ხაბადარი გადაქცეული ირლანდია და ინგლისი. ხო, რაღაცა ქონდა ხო, ორნიშნაზე კი არა, ხო, ანუ 20-ზე მეტიც ქონდა რომელიღაცა წელს, ხო? ანუ მათი мотиваცია რა იყო, რომ თუ ვინმეს აქვს მეტი რეგულაციები სოფლიოში, სხვა ჩვენზე მეტი რეგულაცია თუ ვიღაცას აქვს. ჩვენი კონკურენცია უნდა იყოს, რომ ჩვენ რაც შეიძლება ნაკლები რეგულაცია შევთავაზოთ ამ ადამიანებს, რომ ჩვენთან შემოიტანონ თანხა. ჩვენ ხალხო ხო მოვაწერეთ ხელი ჩინეთში თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას. ჩვენ ხო მოვაწერეთ ხელი ევროპაში თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ მთელი განვითარებული სამყაროსთვის, განვითარებადი სამყაროსთვის, რომელსაც უნდა ევროპის ბაზარზე შესვლა და მათი ლიმიტები გარკვეულ პროდუქციებში არის შევსებული, საქართველოს შეუძლია გამოიყენონ გზაგამტარად იმისთვის, რომ მათი პროდუქცია გაიტანონ საქართველოს მიერ უკვე მიღწეული ამ შეთანხმებებით უცხოეთში. ერთი შემთხვევა დამისახელეთ, კიდე ერთ მაგალითს გეტყვით, სადაც განათლების მინისტრი საუბრობს რეალურად როგორ მოიზიდავს განათლების სექტორში მეტ თანხას. ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი, რაც არის სოფლიო 5 უნივერსიტეტი, როაჯამო, მათი წლიური ბრუნვა უფრო მეტია, ვიდრე ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი. ანუ თლიანად რო ბიუჯეტი ხარჯო 20 წელიწადში ვერ შექმნი, ამითი ყისიერად რაღაც სასწაულად განვითარებულ ახალგაზრდობას, ხო? განათლების სექტორის ერთი მთავარი რეფორმა რაც უნდა იყოს, კვლავ ინვესტიციების მოზიდვა ამ სფეროში და როდესაც უყურებ, რომ ინდოეთიდან დაუშვათ განვითარებული ქვეყნებიდან სტუდენტთა რაოდენობა ქვეყანაში იზრდება. პირიქით უნდა ჩახვიდე, პირველივე რეისზე ბილეთი უნდა იყიდო და უნდა ელაპარაკო მის განათლების მინისტრს, რაც შევა მეტი სტუდენტი წამოიყვანოს საქართველოში, იმიტომ თითეული ბავშვი საქართველოში შემოსვლა ნიშნავს დამატებითი თანხის შემოსვლას ჩვენ ქვეყანაში. დამატებითი თანხის შემოსვლა ჩვენ ქვეყანაში ნიშნავს იმას, რომ კერძო სექტორი ამას უყურებს და კერძო სექტორი დაიწყებს უკვე საგანმანათლებლო ბიზნესში ფულის ჩადებას. გაჩნდება მოთხოვნა, შეიქმნება ბიზნესიდან მიწოდება. მაგრამ არც ერთი სფერო, კი, ეხლა არ დავიწყებია, მაგრამ ვერცეთ სფეროს ვერ დამისახელებთ, სადაც თუ ეკონომიკის სამინისტროს არ ეხება, ეს ოღონდ ეკონომიკის სამინისტროში რა პრობლემებია, მე განვიხილოთ, რომ საუბრობდეს რეალური ინვესტიციების ქვეყანაში მოზიდვას. და არც ერთი სამინისტროს საქმე სხვა არ არის თუ არა ეს, რომ ქვეყანაში მის სექტორთან დაკავშირებული ბიზნესებში მოიზიდოს მეტი თანხები. გისმენთ? დიახ. დიახ. მე ახლა მოვედი რომ სხვადასხვა ხვალარჩევნები. კი. და აქტიებს როგორი ეკონომიკური პოლიტიკა. თქვენ ახლა საფრთხებრივად თელ ეკონომიკას განათლება ისე ყველაფერს მიმოეჯილოთ, რომ ასე უნდა თქვენ დააგვიანეთ თუ თავის დროზე მოხვედით. თქვენ დააგვიანეთ თუ თავის დროზე მოხვედით. თქვენ დააგვიანეთ? არა, თქვენ დააგვიანეთ მოსვლა? ხო და 10 წუთი ვისაუბრე უკვე. და მეტი ვისაუბრე. ანუ თქვენ რომ მოხვედით, თქვენ მოსვლამდე 10 წუთი ვისაუბრე და ბოლოს 10 წუთი ვისაუბრე. ვისაუბრე ესა რა, ანუ. კი. განამატებს. კი.
კი დამთან. პრემიები ხაი აბსოლუტურად მე მგონი გავიგე თქვენი კითხვა რა ის ზუსტად ხო მოკლედ მაგაზე ვაკეთებ ანუ მთელ აქცენტს რა რომ რეალურად ის თანხები რა დეფიციტით გამოიწვია ამ რეფორმამ საბიუჯეტო დეფიციტი ის რაც გააკეთეს იყო ზღვაში წვეთი უბრალოდ ამ ადამიანებს მოაკლათ დამატებითი შემოსავლის წყარო და ნახე ოღონდ მან თემა რა არის ანუ მთელი თემა რა არის რა არის ბიუროკრატიული რეფორმა ადამიანის პრემია არის ბიუროკრატიული რეფორმა რუგამ 4 პუნქტიან გეგმაში იყო 2 პუნქტი. ერთი საგადასახადო წნეხის შემცირება და მეორე ერთ-ერთი იყო ბიუროკრატიული რეფორმის ჩატარება. თქვენთვის ბიუროკრატიული რეფორმა არის დანამატების და პრემიების გაუქმება? აი მე მარ კარგი თანამშრომელი დაუშვათ და მე სახელმწიფო ვარი კონკურენციაში არის კერძო სექტორი და სახელმწიფო. რო დაუშვათ ეკონომისტი წაიყვანოს. არა მე კი მაგრამ როგორ არის გეტყვით თემა თქვენ თუ შუა გზიდან დაიწყეთ რაღაცის განხილვა ფუძეს ვერ ნახავთ ეგ ბიუროკრატიული რეფორმა არ არის თუ ამას უსვამ ხას კარგ თანამშრომელს პრემიაც უნდა ქონდეს პირიქით მე ამას გეუბნები იმიტომ რომ არ წავიდეს კერძო სექტორში კარგი თანამშრომელს რა უნდა სახელმწიფო სექტორში თუ ხელფასი არა აქვს მაღალი ან თავის ბიზნესს გააკეთებს ან წავა კერძო სექტორში სადაც უფრო მეც მიცემენ ხო და ეუბნები ანუ პირიქით თავრობამ თუ პრემიები გააუქმა იმიტომ რომ ჩვენ გვყავს წყარებში და ფარჩაკი ოპოზიცია და მათი ნათქვამი შეეშინა და ამიტომ თუ გააუქმა პრემიები მე მიმაჩნია რომ სახელმწიფომ თქვა რა იცი მე ჭკვიანი ადამიანები მაღალანაზღაურებადი ადამიანები არ მჭირდება სახელმწიფო სტრუქტურაში ეს გააკეთა რა მიხდა ბიუროკრატიული ერთი კიდევ ვიმეორებ ერთი მაინც დოკუმენტი მანახით ერთფურცლიანი აღარ ვითხოვ იმას რომ ეს უნდა იყოს დამუშავებული მეცნიერება სადაც ბიუროკრატიულ რეფორმაზე არის ანალიზი ის რამდენი ადამიანი გვჭირდება ჩვენ სიპების დაფინანსება რო იჯდება მაგაზე ცალკეა კიდე ის ფაქტორი რომ ადამიანები რამდენი გვჭირდება ჩვენ საჯარო სექტორში ეს არის ამონახსნი იმ მოცემულობის რასაც თქვა სწორი ბიუროკრატიული რეფორმა ანუ ჩვენ რო დახაძავს სწორ აპარატს და გვჭირდება ეს სამინისტრო თუ არ გვჭირდება ფუნქციების დუბლირება უნდა ხდებოდეს თუ არ უნდა ხდებოდეს. ამ ამოცანას რო დასვამ, ამ ამოცანის ამონახსნი არის. შემდეგ რამდენი თანამშრომელი გჭირდება, ანუ უკუღმა კი არ აკეთებ, იცი რა, ოპოზიცია გამოხდა და მოდი ახლა მე შემეშინდეს. და 200,000 ადამიანს უცბად გაუშვებ სახლში. შედალოცვილი შვილოს, სანამ ოპოზიცია აყრდებოდა ერთი თვით ადრე, ხმას არ ამოიღებდი და კაცს არ გაუშვები სახლში. ერთ კაცს არ გაუშვები სახლში. არა, არ წავსვათ სხვა თემაზე, უნდა მოსულიყავით დროულად ახლა რა. კი, ეგეც არ იყო. აპა რა გაინტერესებს? არა, თქვას, რა გაინტერესებს? არა, ვაცად. შეიძლება ეს ყველაფერს საინტერესო არის. მოდი დავასრულოთ რომ გიგახდეს ლექცია. შემდეგ არა, მინდა რომ თქვენ ფაქტობრივად ამოწუროთ, იმიტომ თქვენ რასაც ამბობთ. არა, ერთად გაიყო დავით. მოკეთ ეკონომიკური ნაწილი პროგრამების ნაწილზე რაც იყო საუბარი ჩვენ აქცენტი უკვე გავაკეთეთ სამ დაპირებაზე რომელიც ჰქონდა ქართულ ოცნებას სამ დაპირებაზე რომელიც ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას ვაპირებდი მცირედით შევხებოდი ასევე ევროპული საქართველოს დაპირებას რომელიც გადაკოპირება ანალოგია ასე ვთქვათ იმისი რაც სხვა დაპირებები ჰქონდა შესაბამისად ამ ნაწილში მე ლექცია დავამთავრე და მინდა რომ თქვენ გააქცეთ სრულფასოვანი პასუხი რომ თქვენ იგზნოთ ასე ვთქვათ სრულფასოვნად კი მინდა მე თქვენ არა, თქვენთან გადმოვედი, აი, კარგად ჩამოაყალიბეთ, კითხვა რომ გააგცე პასუხი. ხო. კი. არა, გისმენთ. ხო. ხო. მიბმული არის თუ არა იმ ხარჯთან, რაც უფრო მნიშვნელოვნად მიიღეს. თქვენ მე მივიხსენებთ ამას მნიშვნელობა ეს არასოდეს გაწყვეტილება იყო რა მე გავიგე ბიჭო თუ არ მოისმენთ
თუ არ მომისმენთ, თქვენ გავიგე უკვე, გავიგე. ორი ვარიანტია, ერთი რომ პრემიები და ხელფასები მოეჭრათ, მეორე რომ არ მოეჭრათ. ორივე შემთხვევაში ის მაინც გაიზრდებოდა, ხო? რა, მაინც რა გაიზრდებოდა? კითხვა, კი, ერთი წუთი მომისმინეთ ახლა, კარგად მომისმინეთ. დაუშვათ ბიუჯეტს დააკდა 10 ლარი. და შენ 50 თეთრის დაზოგვა მოახდინე ხელფასების შემცირებით. თუ მეკითხებით რომ ეს 50 თეთრის ნაკლების მობილიზება დამჭირდება, ანუ 50 თეთრი ნაკლებად გავზდი დაუშვათ რაღაცა ტიპის გადასახადებს, კი ბატონო, მაგრამ გონივრულია თქო გეკითხები. გონივრული არის? არა, ხათ მე მეკითხებით, გონივრული არის? არა, ოღონდ გონივრული არის, მაგრამ მე მაინტერესებს, გონივრული არის? აი. აუ, ეს ძალიან მაგარი დაპირება. მოკლედ, ერთ-ერთი დაპირება ნაციონალური მოძრაობის გარდა იმ ორი სოციალურად წყალებში, ასე ვთქვათ, უარგისი დაპირებისა არის ერთ-ერთი დაპირება, რომ სკოლების დაფინანსებას გაზრდის. და ამბობს რაღაცას ნაციონალური მოძრაობა, რომ ორ რაღაცას გააკეთებს სკოლა. ერთი ამბობს, რომ 50,000 ლარად სკოლა შეძლებს ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას სკოლაში და მეორე 50,000 ლარად სკოლა შეძლებს პედაგოგების ხელფასების ზრდას. და მოდით ახლა ეს ჩვენ ეს 50,000 ლარი გადავთარგმნოთ კონკრეტულად რა თანხა, ანუ რა სიკეთე შეიძლება შეუტანოს სკოლას ამ 50,000 ლარს. აი საშემოსავლო გადასახადის გადახდის შემდეგ სკოლა შეება 40,000 ლარი და დაუშვათ, რომ თელი ეს 50,000 ლარი მიდის მარტო ხელფასების ზრდაში. საშემოსავლო გადასახადის გადახდის შემდეგ სკოლას დარჩება რეალურად 40,000 ლარი. ეს 40,000 ლარი რომ გაყო 12 თვეზე, ნიშნავს, რომ სკოლის სახელფასო ბიუჯეტი გაიზრდება 3,333 ლარით. ეს რომ გაყოთ საშუალო სკოლაში პედაგოგის რაოდენობაზე, საშუალო საათების რაოდენობაზე კვირის განმავლობაში და გაამრავლო 4-ზე, იმიტომ რომ თვეში არის 4 კვირა, მივიღებთ, რომ რეალურად ნაციონალური მოძრაობა პირდება, რომ სკოლის პედაგოგების ხელფასები გაიზრდება 1 ლარით. ეს მაგალითი რატომ მომყავს, ეს ამაზე მინდა რომ თქვენ აქცენტი გავაკეთოთ. არც ერთი ადამიანი, რომელიც რეკლამას ჩართავს, ამ 50,000 ლარის გაგებას, ანუ რა სიკეთეს მოიტანს ეს 50,000 ლარი, ამაზე ნაკლებად აკეთებს აქცენტს და ნაკლებად ფიქრობს. რეალური სიკეთე არის ეს 1 ლარი. ამიტომ მე საბოლოო ჯამში აღარ მინდა ბოლო ნაწილზე, ასე ვთქვათ, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ ძალიან მცირე ევროპულ საქართველოზე, სადაც დაპირება აქვს პენსიის ზრდა და სოციალური დახმარება 70 ლარით, თუნდაც ვთქვათ, რომ სოციალური დახმარება 70 ლარით, მე ამ ნაწილის, ასე ვთქვათ, იგივე კრიტიკა მაქვს, რაც ქონდა ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში, პენსიის ზრდა თვითმმართველობის ბიუჯეტით მიმართულია ყოველად არაგონივრული გადაწყვეტილება და ზოგადად პენსიის ამ ფორმით გაგება, რა ფორმითაც დღესაა გაგება არის მცდარი და რატო? დღევანდელი პენსია არის სოციალური დახმარების ერთ-ერთი ფორმა. იმიტომ რომ პენსია ერთადერთი, რაზეც არის მიღებული არის ასაკი. თუ გადაცდი დაუშვათ კაცის და ქალის შემთხვევაში 60 და 65 წელს, ამ შემთხვევაში გენიშნება პენსია. და პენსია რეალურად არის სოციალური დახმარების ფორმა. სოციალური დახმარების ფორმა თუ არის პენსია, ანუ პენსია უნდა იყოს თუ არა მიზნობრივი. ანუ პენსია 180 ლარი დაუშვათ, უნდა ღებულობდეს სოციალურად დაუცველი საშუალო ფენა და პლუს ამას უნდა ღებულობდეს დაუშვათ შევარდნაძის დროს გამდიდრებული ჩინოვნიკები, რომელსაც თუნდაც პირად ანგარიშში აქვთ რამდენიმე მილიონი. თუნდაც ეს იყოს ცოტა ესეთი ადამიანები. არა ხო? ანუ რეალური რეფორმა, რაც უნდა იყოს პენსიასთან დაკავშირებით, რაზეც უნდა ყოფილიყო საუბარი, ეს არის სოციალური პოლიტიკის მთავარი ფუნდამენტი, რაც არის ოჯახის ცნება, ყოფილიყო ამაზე დაფუძნებული და ყველა თანხა, ჩვენ რაც კი მოგხელთ გვაქვს სოციალურ პოლიტიკაში, პენსიები, სოციალური დახმარებები, ჯანდაცვაზე გამოყოფილი თანხები, ამ თანხების პირდაპირ მიწოდება უნდა მიგვეხდინა ადამიანებისთვის, რომელიც ყველაზე მეტად საჭიროებენ ამ დახმარებას, ეს ადამიანები თავად შეძლებდნენ უკეთესი სადაზღვეო პაკეტი შეეძინათ და უფრო მეტი თანხა დარჩენოდათ ოჯახში და თან ეს თანხები იქნებოდა მიზნობრივად მიმართული ამ ოჯახების რეალური სიღარიბიდან ამოყვანას და მე კონკრეტული ციფრი მოვიყვანე, როგორ იყო შესაძლებელი თუნდაც კერძო სადაზღვეო სისტემის ჩართვა თვითმმართველობის, ასე ვთქვათ, საქმიანობის ფორმაში. ხო, ანუ მოკეთ დღევანდელი პენსია მე რაზეც თავარ აქცენტს ვაკეთებ, ეს პენსია, ეს არის სოციალური დახმარების ფორმა და თუ ვინმეს ვეხმარებით სოციალურად, ყველაზე ღარიბ ქვეყანაში უნდა დავეხმაროთ ყველაზე მეტად იმ ადამიანებს, რომელიც ყველაზე მეტად ამას საჭიროებენ, ხო? არ მაგალითად უხეშად თქვათ,
სოციალურ დახმარებას არ საჭიროებს ბატონი ივანიშვილის დედა. ანუ პენსიას არ საჭიროებს. კალაძის მშობლები არ საჭიროებენ პენსიას. ხო, არ საჭიროებენ. იმიტომ ეს ხო სოციალური დახმარების ფორმა არის ჩვეულებრივი. ჩვენ დაგროვებით საპენსიო რეფორმაზე შემდეგ ვისაუბროთ, ამის ბენეფიტები რა, დაგროვებით საპენსიო რეფორმის, ოღონდ სამწუხაროდ არათავსებადი არის დღევანდელ რეალობასთან. სოციალური დახმარების ფორმაა და ამიტომ. არ ვიცი, ესე მეგონი არ ყოფილა. მაშინ მენეჯმენტი უნდა გამოსწორ, ანუ თუ მენეჯმენტი ვერ რატო? დღეს თუ არის შესაძლებელი რომ 1.200.000 ადამიანის 1.200.000 ადამიანის აღწერას ახდენს სოციალური ანუ სოციალურად დაუცველთა ბაზაში რეგისტრირებული არის 1.200.000 ადამიანები ორი წლადით საჭიროებებითა და შემოსავლების თანაფარდობით და კონკრეტული მეთოდოლოგიით, რომელიც ეს მეთოდოლოგია აპრობირებული მეთოდოლოგია იყო მაგალითად მექსიკაში, პერუში, სადაც ეს მეთოდოლოგია იყო დანერგილი, ცდომილება არის საკმაოდ დაბალი იმ ადამიანების იდენტიფიცირებაზე, რანგირების დროს, რომელიც ამას საჭიროებს. ხარვეზები დღევანდელ ანუ მოკლედ ადამიანები მოკლედ ეგეც შევხედოთ რეალობას რა სოციალური მინიჭების ქულები რო აიღო ადამიანებს არჩევნო პერიოდების გარდა ვისაც ენიჭება ქულები ამ ადამიანებს ნამდვილად რეგრესიული ანალიზი ვინ ჩაატარა ეს ადამიანები არიან მართლაც ის ადამიანები რომლებიც პირველ რიგში საჭიროებენ დახმარებას შენ თუ მე და მეკამათები იმაზე რომ ეს იდეალური არ არის მე გეტყვი რომ ეს იდეალური არ არის კი ეს იდეალური არ არის მაგრამ ეს მეთოდია საუკეთესო რაც კი შექმნილა საუკეთესოთა შორის არის რაც კი მუშაობს და მიზნობრივად ეხმარება უფრო მეტად ადამიანებს რომლებიც ამ დახმარებას საჭიროებენ ის რომ მენეჯმენტში იყო პრობლემა ანუ ეგეთ რამე არ მომხდარა მაგრამ დაუშვა და მოხდა რომ მენეჯმენტში იყო პრობლემა და ამიტომ გადავიდნენ ახლა ასაკზე მიაბეს დაუშვათ პენსია ხო შედავლო წულიშვილო მენეჯმენტი გამოასწორე მეთოდოლოგია გამოასწორე პრინციპი გამოასწორე ეგ რატო არის გამოსავალი რო ყველას მისცე ხო მიუხედავად თან გეუბნები რომ 1.200.000 ადამიანის აღწერა უკვე მოახდინა სოციალურმა სააგენტომ აქედან 500.000 ადამიანამდე დაახლოებით ღებულობს სოციალურ დახმარებას რომელთა ქულა ნაკლებია 100.000-მდე ფაქტიურად 1.200.000 ადამიანზე რანჟირება აქვს გაკეთებული უკვე რატო თუ მოკლედ მაშინ სოციალურად დაუცველებს იდენტიფიცირება თუ მოხდა ანუ ქვეყანაში ჩვენ მოვახდინეთ ხო დაახლოებით 500.000 ადამიანის იდენტიფიცირება ყველაზე ღარიბის და 1.200.000 კიდე ბაზარში გვყავს რომელიც ვიცით რა მდგომარეობაშია ასევე შემოსავლების სამსახურიდან ვიცით ვის აქვს თუნდაც 40.000-ზე მეტი შემოსავალი და ვინ არის ასე ვთქვათ შეძლებული ადამიანები ეს ვიცით დარჩა შუა ფენა ამის იდენტიფიცირება თუ მოახდინა ყველაზე მდიდრები თუ ყავს იდენტიფიცირებული შესაბამისად რანჟირება უკვე ხო შეგიძლია მოახდინო ამ ყველაზე იდენტიფიცირებულს მიცე ყველაზე მეტი ამ შუაფენას რომელსაც გამოაკლებ ამ დიდრებს მიცე რაღაც დაუშვათ საჭიროება შეიძლება იმაზე ნაკლები ვიდრე ყველაზე ღარიბ ფენას და დიდრებს საერთოდ მიცე იმაზე უფრო ნაკლები ან არ მიცე არაფერი ხო შესაძლებელია გადასახადი ამ შემთხვევაში რაშო ან გადასახადის პროგრესული გადასახადის თემა არის მე უბრალოდ ვამბობ რას პროგრესული გადასახადის ნახე პროგრესული გადასახადის თემა კი მაგრამ პროგრესული გადასახადის თემას რავი ეს გადასახადის სოციალური პოლიტიკის ნაწილი უნდა იყოს თუ ეკონომიკური პოლიტიკის ნაწილი თქვენი აზრით სოციალური პოლიტიკის ნაწილი რას უჭერ ნაკლებად გეკითხები რას ხარ საჭირო ანუ გადასახადი ეს არის ეკონომიკური პოლიტიკის ნაწილი ანუ ის რომ თქვენ ლოგიკა თქვათ რომ დღეს მე გადასახადებს დაუშვებ დიდრებს ძალიან გაუზრდი დაუშვებ და ამიდან ამოღებულ თანხას მივცემ ღარიბ მოსახლეობას და გაინტერესებთ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდება თუ არა გეტყვით რომ დღეს მათი მდგომარეობა გაუმჯობესდება მათი მდგომარეობა გაუმჯობესდება თუ არა ხვალ გეტყვით რომ ხვალ მათი მდგომარეობა ნაკლებად გაუმჯობესდება იმიტომ რომ ეს დიდარი ადამიანები რომელმაც საქართველოში ფული უნდა ჩაადონ ამათი რაოდენობა შემცირდება ან ჩtildeოვანი ეკონომიკა განვითარდება ანუ რა გამოდის შეიძლება დღეს ჭამო ის ყველაფერი რაც გყავდეს სახში დაუშვათ ერთი ძროხა ორი ქათამი და ერთი ღორი შეგიძლია ეს ყველაფერი დაკლა ერთ დღეს და ძალიან მაგრად იყო მომდევნო ერთი თვის განმავლობაში
და გადასახადის ზრდა არის დაკლა, ზუსტად რომ დაკლა, რაც კი გაგაჩნია შენს გარშემო. ამიტომ პროგრესული გადასახადი ეს არის დაბეგრო ბიზნესის мотиваცია იშოვოს მეტი, ვიდრე იშოულობს დღეს. და განსაკუთრებით ეს ურტყამს იმ ბიზნესებს, რომელიც უკვე ზღვარზე არიან იმ ხაზთან, რომელიც მათ უნდა გაყოს, რომელმაც უნდა გვაჩვენოს მათი საგადასახადო წტეხი რამდენი უნდა იყოს, 20 თუ 40, ხო? ამაზე სერიოზული განხილვა თუნდაც საქართველოს შემთხვევაში ავობთ, ხო ალბათ? ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში არ ყოფილა, ზოგადად პროგრესული გადასახადების ლიბერალურ ეკონომიკებში მსგავსი რამე არ განიხილება. პროგრესული გადასახადების ცნება, სადაც იყო დაუშვათ ეს მოხდა საფრანგეთში და ამ შემთხვევაში ამან ნეგატიური ეფექტები გამოიწვია და ამ ნეგატიურ ეფექტებზე აი წეგანაც აღვნიშნე რომ ანუ ბიზნესებმა და ცნობილმა სახეებმა თავიანთი ქონების გადატანა მოახდინეს მით უმეტეს ევროზონაში ძალიან მარტივია ევროზონაში კი გადაიტანეს თავიდან და რუსეთში ერთ-ერთმა, ხო რუსეთში რატომ უნდა გადაიტანო არ მესმის, მაგრამ გადაიტანა. ანუ ნეგატიური ამას პირდაპირ ნეგატიური ეფექტი აქვს ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაზე. ანუ ორი მიდგომა არსებობს ხო ეკონომიკაში არის ეგეთი რამე რეპორტი კონკრეტული რო გითხრათ ვიცით ხო არ ვიცი კონკრეტული кейსები რა მოყვა და კონკრეტული რეპორტი ანუ კონკრეტული დოკუმენტური ასე ვთქვათ ის რომ თავრობას ურჩევდეს რომ პროგრესული გადასახადები საქართველოში დაუშვათ გაიზარდოს ან არ გაიზარდოს ეგეთ მსგავსი ტიპის განხილვაც არ ყოფილა არც დაუშვათ მსოფლიო ბანკში არც დაუშვათ საერთაშორისო სავალუტო ფონდში რომ ეს თემა საერთოდ არ დაწყებულა განხილვა ეს თემა საინტერესო გახდა სტუდენტებისთვის ერთი გარემოებით რომ საქართველოში ასე ვთქვათ ფეხი მოიკიდა საკმაოდ სოციალური მიმართულებით მოაზროვნე არასამთავრობო ორგანიზაციებმა და მათ მიერ შემოთავაზებული იყო იდეები თავრობის მიმართ არა სადისკუსიოდ საჯაროდ ასე ვთქვათ რომ რა პლუსები შეიძლება ქონოდა ამ გადასახადების და პროგრესული გადასახადი იწვევს ეკონომიკური აქტივობის შემცირებას. შევა გერმანიამ, საფრანგეთმა, შვედეთმა აიტანოს. არა, ზოგადად. ხო, ამაკვლევას არ ვიცნობ, მაგრამ ერთი რამე, რა დანამდვილებით შემიძლია გითხრათ, საქართველოს მაგალითზე საერთაშორისო მნიშვნელოვანი ორგანიზაციების მიერ მსგავსი ტიპის საკითხის განხილვა არ ყოფილა. თან თუ წარმოიდგინეთ დისტრიბუციას, ჩვენი ქვეყნის შემოსავლების, ასე ვთქვათ, ეს ნორმალური განაწილება არ არის, ანუ ძალიან ცოტა გვყავს ჩვენ ადამიანები, რომლებიც მართლა შემოსავლიანები არიან. და ძალიან დიდი დოზით არის დაუშვათ ადამიანები, რომლებსაც შეიძლება საჭმლის ფული არ ქონდეს და ესეთი მაგალითი არის სწორედ ის სტატისტიკა 500,000 ადამიანი, რომელსაც დაუშვათ კვების ფულის არ გააჩნია. მე ასე ვთქვათ, დღეს დღევანდელი ლექცია ძალიან ბევრი მიმართულებით გაიშალა, დაწყებული საგადასახადო, სოციალური, დავიწყეთ ყველაფერზე საუბარი ჩვენ საარჩევნო დაპირებებზე. მე პირველი 20 წუთის განმავლობაში განახეთ ამ საარჩევნო დაპირებების რეალური შინაარსი რა არის. საბოლოო ჯამში მე მინდა ერთი რამე დაგანახოთ. ეს დღეს რაც მე მოვუყევი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ან ქართული ოცნება, ან ნაციონალური მოძრაობა, ან სხვა პარტიები, ან დამოუკიდებელი კანდიდატები ესენი არიან ცუდი, ამას არ ნიშნავს. რა მოთხოვნაც გვაქვს, ის მიწოდება არსებობს. აქაც მუშაობს ეკონომიკის ეს პრინციპი. თუ გააქტიურდება მეოთხე ხელისუფლება, არასამთავრობო სექტორი, თუ მოიმატებს პროფესიული განათლების დონე ქვეყანაში, ამ საკითხებში პარტიები უფრო მეტ დროს დახარჯავენ საარჩევნო კამპანიის დროს, რომ იყოს მეტად დასაბუთებული, მეტად კვალიფიციური და მეტად სწორად მიწოდებული ადამიანები. დღეს რეალურად რასაც ყიდიან არის ძალიან ლამაზად, ძალიან მარკეტინგულად შეფუთული სიცარიელე, რომელიც რეალურ რევოლუციურ რეფორმებს ჩვენ ქვეყანას არ პირდება. ანუ ისე რაც არის ბერი, ის არის ერი, ამიტომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ყველა ამ პრობლემის მოგვარება განათლებით და ისწავლეთ კარგად. მადლობა. თუ გაქვთ კითხვები მოგისმენთ, თუ არა გაქვთ დაგებშდებით. გისმენთ.
გეომეტრიას ალგებრას ანალიზს დაწევაც კარგია. არც ახსოვდა ვერც იხენებენ და არის უკეთესი რო აიტო. ელემენტარული ისმოდეთ რომ სახელმწიფო მუშაობს. კი. და ისაც რო საფუძვო პირადული ჯუჯის ისტორია იყოს ახლა. ეკაუნტინგი რო ასწავლოთ. კი, სხვათა შორის ახლა ეროვნული ბანკმა მე მგონი ძალიან კარგი პროექტის განხორციელებას იწყებს, რომელიც გულისხმობს, რომ ფინანსური განათლება მაქსიმალურად შეიტანოს საზოგადოებაში, რომ მათ მიიღოს ფინანსურად სწორი გადაწყვეტილებები და ეს არის საკმაოდ სწორი ნაბიჯი, რის განხორციელებას აპირებენ. ახლა რაც შეეხება მეორე ნაწილს, რამდენად ეს სკოლებში უნდა ისწავლებოდეს, მე ზოგადად მიმაჩნია, რომ საჯაროს კიდე სხვა თემაა ეს, მაგრამ საერთოდ საჯარო სკოლის არ წამს, მიმაჩნია, რომ ესეც უნდა იყოს პრივატიზებული და ვაუჩერულ სისტემაზე, რომ კონკურენციამ დააბალანსოს და შექმნას ხარისხი პედაგოგებში და ხარისხი განათლებაში, იმიტომ რომ მშობელი, რომელიც რეალურად ამ ვაუჩერს მიიტანს სკოლაში, მიიტანს იქ, სადაც უკეთეს სერვისს და უკეთეს პროდუქტებს შეთავაზებენ, ხო? გამომდინარე, აქედან თუ მოთხოვნა უნდა იყოს საზოგადოებიდან, რომ დაუშვათ ფინანსური განათლება უნდა კონდეს, დაუშვათ მის შვილს ან საგანი უნდა არსებობდეს, ესეთი რამე აუცილებლად გაჩნდება. 21 საუკუნეში ვცხოვრობ, სადაც არის ტექნოლოგიური ხანა და 21 საუკუნეში არც ეს არ არის გამორიცხული, რომ ეს განმანათლებო ფორმა, რაც არის, რომ უნივერსიტეტში უნდა იარო, დაესწრო, რაღაც მანდატორი საგნები აიღო, მერე ჩააბარო, საერთოდ ესეც კი შეიძლება აღარ არსებობდეს მომდევნო 30 წლის განმავლობაში და შეიძლება დღეს იყოს ეს წარმოუდგენლად და შეურაცხმყოფელად გაგებული ვიღაცის მიერ, მაგრამ ზოგადად მიმაჩნია, რომ საერთოდ შეიცვლება ეს კითხვის შინაარსი, დაუშვათ რამდენიმე 10 წლეულში, გამომდინარე იქიდან, რომ შეიძლება მოკლედ დიპლომის ფასი უნდა იყოს ხალხო 0. დიპლომის ფასი უნდა იყოს 0. ყველაფერი გადავა და საჯარო სექტორშიც გადავა რეალურ ცოდნაზე, ტესტირებაზე და გამოცდის ჩაბარებაზე უშუალოდ იმ მომენტში, როდესაც შეიწყებს სამსახურს. ბიზნესი როგორც აზროვნებს, ისე დაიწყებს აზროვნება სახელმწიფო სექტორის და სტრუქტურების და აუცილებლად ძალიან მალე ამ ხელისუფლების პერიოდში შეიძლება და შემდეგი ხელისუფლების პერიოდში არა, მაგრამ მომდევნო 20 წლის განმავლობაში. თუ არაფერი შეიცვლება უბრალოდ ხო ახლა სადაც ვაშლების ასე თქვა ჭამას ასწავლიან, ეგეც რო ასწავლონ, ცუდი შეიძლება არ იყოს. ამ ნაწილში გეთანხმები, უბრალოდ ახას უსვამ, რომ ეგ არ არის რაღაც ძირეული ამ ფუნდამენტი, სხვაგან არის რა ფუნდამენტური რეფორმა ჩასატარებელი. ფუნდამენტური რეფორმა ჩასატარებელი იმაში არის, რომ კერძო საჯარო სკოლები და კერძო სექტორი, საჯარო სკოლები უპირატესად არიან დომინირებული ვიდრე კერძო სექტორი და ამაში შედიან კონკურენციაში. დღეს თუ საჯარო სექტორში ხარისხის ნაწილში ჩვენ რამე არ მოგწონს, სწორედ იმიტომ რომ მათ დომინირებულად კონკრეტული შემოსავალი გააჩნიათ, მაგრამ ეს რო კონკურენციის თემა იყოს და კერძო მენეჯმენტი იყოს, კერძო იყოს თავინამონებდეს საჯარო სკოლა, ავტომატურად ხარისხის გაუმჯობესდებოდა, მეტი ფული შემოვიდოდა ინვესტიციის სახით იმ გზით, რა გზითაც მეკითხავთ დაუშვათ ინდოეთის ან ამ ქვეყნის მაგალითებზე. ანუ ჩვენ გვჭირდება ხალხო რეალურად რო გითხრათ, მთავრობა, რომელიც იქნება რევოლუციური იდეების მატარებელი, რომლებიცაც რეალურად რეფორმატორული იდეების მატარებელი, რომლებიც რეალურად გაახორციელებენ ძალიან მტკივნეულ რეფორმებს და 4 წელიწადში შეიძლება შეიძულოს ხალხმა, მაგრამ მომდევნო 20 წლის განმავლობაში ეტყვიან მადლობას. ესეთი მთავრობა სანამ არ მოვა, ასე მგონია, ამ დორე პოლიტიკური სპექტრის შემთხვევაში ამათი საშველი არ არის. შეიძულებს, ისე არ შეიძულებს. ეს არის აბსოლუტურად არა. ხო, ლოგიკა მესმის ხო ასე. თუ ხარ, თუ გინდა საქმე გააკეთო, აუცილებლად რეფორმა გააკეთო, რომ ხალხი უკმაყოფილება. ვიღაცა იქნება უკმაყოფილება. ირლანდიაში ჩაკეთდებოდა რეფორმები, გინერებს განათლების როლი, მოსახლეობის იყო დედალები, მაგრამ ხო, ისინი უჩევდა იმ რეფორმებს ხარს, რომელიც არის მართლაც საქართველოს. ხო. თუ თქვათ მოსახლეობა დაუჩევს ხარს და მის მართა იტყვის რომ კი სწორი რეფორმაა ეს და უჩევს ხარს, ანუ ხო შეიძლება გამოვიდეს რომ არც ხელისუფლება შეიძულა და რეფორმა. სხვათა შორის ეს ნებისმიერი რეფორმის დანერგვის დროს არსებობს სტრატეგია და ფინანსთა სამინისტრო იყო თუ ეკონომიკის სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო ამ სტრატეგიას იყენებს. ანუ ვიდრე რეფორმას განახორციელებენ, უფრო წინა ხელისუფლების დროს მარკეტინგულად ამის მანამდე მიწოდებას ახდენენ ინფორმაციის მოსახლეობაზე, ტესტავენ იდეას, ცდილობენ იპოვონ ფორმა რა ფორმითაც მიაწოდებენ ამ სწორ იდეას მოსახლეობას. ანუ ესეც მგონია ასე ვთქვათ დეტალები, აუცილებელი დეტალები, მაგრამ აქცენტს მაინც ვაკეთებ იმაზე, რომ აი ერთ-ერთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ ინგლისის მაგალითი, სადაც დაუშვათ თვლი დარწმუნებული ვარ, რომ ინგლისში საზოგადოება უფრო მეტად განათლებული არის, ვიდრე შეიძლება საშუალო სტატისტიკური საქართველოში, ხო?
ევროკავშირიდან ხელშეკრულება, აი ბრექსიტის თემაც რო განვიხილოთ, დაახლოებით დისტრიბუცია რო აიღოთ, ვინ დაუჭირა მხარი ევროკავშირთან დაუშვათ ურთიერთობების ასე ვთქვათ შეწყვეტას და ვინ დისტრიბუცია იყო, შემდეგ ახალგაზრდა თაობა ამბობდა, რომ ჩვენ გვინდა რომ გქონდეს კვლავ ურთიერთობები ევროკავშირთან იმ ფორმით, რა ფორმითაც გვინდა და უმეტესობა, ასე ვთქვათ, პენსიონერების ასაკი, ან 50 წელს ზემოთ ადამიანები პირიქით ამბობენ, რომ პირიქით ჩვენ გვინდა უფრო მეტად ჩაკეტილები ვიყოთ. ან ეს თაობათა, ასე ვთქვათ, ბრძოლაც არის, იმიტომ რომ ადამიანები უფრო 50 წელს ზემოთ უფრო მეტად სხვა პრიორიტეტებით არიან, ვიდრე დაუშვათ 20 წლის ბავშვი, რომელსაც უნდა რომ აბა რა, მიდი, აბა წარმოიდგინეთ ახლა თქვენ ინგლისში მოხუცებული ინგლისელი, რომელსაც ნამდვილად არ სიამოვნეს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ლიბერალია, ტორერანტია ის, რომ დაუშვათ ახლა ჩამოსული პაკისტანელი იქცევა ცუდად და ამ ადამიანმა მის ბედნიერ სიბერეს დაუჭირა მხარი და არ იფიქრა დაუშვათ მისი გარდაცვალების შემდეგ რა იქნებოდა, როცა ახალგაზრდა თაობამ პირიქით დაუჭირა მხარი მეტ ინტერაქციას, მეტ გაცვლას ინფორმაციის, მეტ შესაძლებლობას, იმიტომ რომ მისთვის დაუშვათ ეს ადამიანები, რომლებიც შედიოდა ინგლისში, იაფი მუშახელი იყო მის წარმოსახვაში 30 წლის ადამიანი, რომელსაც ბიზნესი ჰქონდა, თვლიდა რომ ეს პოტენციურად იყო მისთვის ნაკლები ხარჯი, ანუ ეს ადამიანები უჭერდნენ ამ ევროკავშირის ამ შეთანხმებაში ასწორად დარჩენას მხარს. შესაბამისად, ძალიან სადაოა ზოგადად ის თუ როგორ უნდა გაყიდოს სწორი იდეა და სწორი პოლიტიკა. ჩემი აზრით, ზუსტად ამიტომ ამბობ, რომ ჭირდება ხელისუფლება ძალიან რეფორმატორული, რომელიც 4 წლის შემდეგ, ჩემი აზრით, თუ სწორ რეფორმებს გაატარებს, გარდაუვალია შეეწირება, ვერანაირად ვერ შეფუთავს ამას მარკეტინგულად სწორად. კი, ვერანაირად ვერ შეფუთავს. ვიღაცას აუცილებლად, ეხლა რომ წარმოიდგინოთ თქვენ ვიღაცას საუბრობს ჯავახიშვილის უნივერსიტეტის გაყიდვაზე და კერძო სექტორზე გადაცემას. ჯერ ესე თქვი ჯავახიშვილის უნივერსიტეტი იყო, ამ ადამიანებმა დააფუძნეს, ანუ ამაზე რომ ვიღაცა მისაუბროს, ან ვიღაცა მისაუბროს პირველი სკოლა, რომელიც არის საფიცარი, ტაძარი, მის პრივატიზებაზე, ეს საზოგადოებაში აუცილებლად გამოიწვევს სერიოზულ, ასე ვთქვათ, ნეგატიურ ტალღას, ხო? მაგრამ თუ შენ გექნება ქვეყანაში ჩვენ ვიცით, რომ კერძო საჯარო სკოლები, იმ ფორმით, რა ფორმითაც დღეს არის, ეს გამოიწვევს იმას, რომ ნაკლებად განათლებული თაობა გვეყავდა ვიდრე დღეს. ხო. კი, სხვათა შორის ერთიც აი იცი, თქვენი აზრით მაინტერესებთ ერთ კითხვაზე. აი ესეთი რაღაცა რო წარმოიდგინოთ, დაუშვათ უცხოელები, რომლებიც მზად არიან შეიძლება რომ საქართველოში შემოვიდნენ. მაღალანაზღაურებადი უცხოელები, მაგრამ დაუშვათ რომ მეტად ხელფასი შეიძლება იყოს $10,000-ზე მეტი. ჩვენ ისინი უფრო მეტად უნდა დაუბეგროთ თუ საერთოდ არ უნდა დაუბეგროთ. თქვენი აზრით. ანუ კი, აბა რა, იმიტომ რომ ადამიანის შემოსვლა ქვეყანაში, რომელიც მაღალანაზღაურებადია და ინტელექტუალურად განვითარებულია, ნიშნავს ფულზე მეტი შემოსვლას, ნიშნავს ტექნოლოგიის და ცოდნის ქვეყანაში შემოტანას და წარმოიდგინე ახლა პროგრესული გადასახადის პირობებში ჩამოვიდა ვიღაცა უცხოელი, ძალიან მაგარი მოზგი, რომელსაც $10,000 ჰქონდა იქ ხელფასი და აქ ეუბნები რომ 40% უნდა დაგბიქრო, ხო? ანუ პირიქით мотивация უნდა შეუქმნა, რომ თუ დღეს დაუშვათ ტექნოლოგიურ სფეროში, IT სფეროში, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ჩადიან კონკრეტულად ესტონეთის შემთხვევაში ლაბავდი, ძალიან გავითარა ტექნოლოგიური მიმართულება იქ. ჩადიან ეს ადამიანები იქ ნიდერლანდებში, ჩადიან საკმაოდ, აი მაგალითად რო აიღო საიტი booking.com-ის ცენტრალური ოფისი არის ამსტერდამში. შემთხვევით არ ხდება ის, ჩვენ პირიქით უკეთესი პირობა უნდა შეთავაზო. მე მესმის რომ ჩვენი გეოპოლიტიკური სიტუაცია არის რთული, მაგრამ სულ ცოტა რაც ხელთ გვიჭირავს, ის მაინც უნდა შევთავაზოთ იმაზე მიმზიდველი, ვიდრე სხვა თავაზოს. მე თუ მკითხავ, საერთოდ არ უნდა დაბეგრო მსგავსი ტიპის ადამიანები, იმიტომ რომ ამ ადამიანებს შემოაქვთ ყველაზე მთავარი რაც არის, ცოდნა და ტექნოლოგია ქვეყანაში.